თამაში და როგორ წგინე ესე წარადგინე საკუთარი თავი. მე ყოველთვის ვცდილობ რომ ესე იგი ჩემს წარდგენაში წავშალო ყველაფერი, იმიტომ რომ კი არა რომ ტიპობ, იმიტომ რომ რაც არ უნდა ვთქვა ჩემზე, არაფერი დღევანდელ კონტექსტთან ახლოს არ არის, არ ჩემი ინჟინრობა, არ ჩემი მეტალურგობა, არ ჩემი კომპიუტერული რაღაცა დეველოპმენტის და პროგრამისტობა და ასე შემდეგ. ამიტომ ანდროვარდ გებოთ. შვენიერი, მიღებულია და ძალიან კაი, ძალიან კაია როგორ სტუმრე. მადლობა, მე გზაში გითხარი კომპლიმენტებით და კი, ესე იგი მიკასვის არ მithkoms მე. აი მიკა, ესე იგი შენ ხარ, ესე იგი ხა სამიზნე შენახა რომ მე ჩემ აბსოლუტურად ნეიტრალურმა მეგობრებმა გადმომიგზავნეს თქვენი წინა გადაცემები და მითხრეს პირდაპირ ესეთი სიტყვები რომ ასეთი ანალიზი მე მგონი ქართულ მედიაშიო ხშირად არ მოგვისმენიაო და სად იყო ეს ოქროს ხალხიო და მე რომ შემოგხედეთ ახლა შენ ახლა პროდ პირდაპირ ნაცნობების გამო რომ გიცანი გამიხარდა და ასე ეს კომპლიმენტი არამარტო ჩემგან არამედ უკან არსებული არმიისაგან თქვენ. მადლობა, მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. და მადლობა ალბათ ჩვენი სტუმრების სახელითაც, რომლებმაც დაიმსახურეს ეს ყველაფერი, ასე. კი, ძირითადად მაინც მათი დამსახურება. ჩვენ კითხვების დამსმელი ხალხი ვართ, შე როგორც იძახით, ჩვენც ეგრე ვართ. არანაირი კომპეტენცია. აქამდე ეგრე იყო და ნახოთ ეს რა იქნება. თავარია, ხო, თავარია რომ კაი და საუბარი გამოგდის ხოლმე და ახლა აქაც ეგრე მგონია. კაი, მაშინაც დავიწყოთ. დავიწყოთ. ძალიან ბევრი რაღაც ხდება ახლა ჩვენს გარშემო. პირად სივრცეში არ ვიტყვი, მაგრამ სამყაროში ძალიან აირია მონასტერი, როგორც ამობენ. ჯერ პანდემია იყო და თითქოს რომ თავდებოდა რაღაცა ეს ფეიდი ქართულად გას, არ ვიცი როგორ არის, შემოვიდა უმი. ის გავიდა, რაღაც შემოვიდა ჩვენ ცხოვრებაში. ბოლომდედაც არ გასულა. ბოლომდედაც თან არ გასულა, კი, მაგრამ რაღაც უკვე თემის სიცხელ სიცხელემ დაისკნა, ხო? მადლობა. არ დაიკლო. ხო და ეხლა ვკითხულობდი რაღაც აი დაანც ორიდან დავიწყოთ, მაგრამ ძალიან საინტერესოა ჩემთვის პარალელი, სადაც გავოლებ ხაგავოდ გიტა წავიკითხე ბოლო დროს ომირაც გაჩდა. არ ვიცი, შეიძლება გიჟურათაც კი ღერდეს, მაგრამ ნუ ძალიან ახლოს იყო ჩემთვის და იქ როგორც არის უბრალოდ რაღაც ეგრე დავინახე ეს არჯუნას მხარე რო ეს მათამკვლელი ომირო ესე ხედავს და ნუ ეს კრიშნა რასაც საუბრობს ეგეც ნუ ვისაც წაკითხული აქვს თუ არა და გირჩევთ ვინც ახლა ისმენს რომ ძალიან კარგი წასაკითხია და კარგად იკითხება ხო და აი მან მაქედან დავიწყო ცოტა იქ დიდი და ამოზუმული ფიქჩერიდან ჩავიდეთ ანუ შენ თენი კომენტარი მაგაზე როგორ ხედავ იმიტომ რომ ძალიან ბევრი ის ვიცი რომ ინდოეთშიც არაერთხელ ყოფილიხარ და ინდოეთი შენთვის ახლოა და ინდოეთის უნება შენ ინდოეთში ისა ხარ მე მგონი ჩაწერილი ხარ უკვე ერთად ხო ნუ კაი არ ვიცი შემჩნეული ხარ მაგამბებში მე შემჩნეული ვარ ვაღი მაგრამ ჩემ თან შედარებით ჩემ მეურად მეტი ნანახიც გაქვს და მაგაში კომპეტენციაც მე ჩემი სუბიექტური აზრით მინდა გითხრა რომ გონია რომ გაქვს. ასე რომ დავიწყოთ ესე შორიდან. დავიწყოთ ეგრეთ შორიდან. მე გავიხსენებ ჩემს ახალგაზრდობას, როდესაც თინეიჯერი ვიყავი, თინეიჯერს ვეძახი სადღაც 20 წლამდე და ალბათ მაგ დროს წავიკითხე პირველად ფაგავად გიტა, ფაგავად გიტა წავიკითხე, იმიტომ რომ ჯერ კიდევ პატარა რო ვიყავი, მე უბრალოდ სახელი ვიცოდი რომ ფაგავად გიტა მაგარი რაღაცა, იმიტომ რომ мама ჩემ მუშაობდა ინდოეთში და სახში ჰქონდა ჩვენ ციგნის სკელი, კაი დიდი ციგნი იყო ფაგავად გიტა, ესე ინდოელი ადამიანის კომენტარებით, რომელიც ინგლისურად იყო და ჩემი, ასე ვთქვათ, ინგლისურის გამო, იმიტომ რომ მაგ დროს არ მოჩოდი ესე კარგად, ციგნი წაკითხული არ ქონოდა. აი შემდეგ უკვე რაღაცა რუსულად გამოჩნდა. კრიშნაისტები გამოჩნდნენ და იმათ ქონდათ ეგ ამბავი. მაგრამ ახლა და აქ უნდა ვთქვა, რომ ეგ ციგნი არ არის კრიშნაისტების ციგნი, ეს ციგნი გაცილებით უფრო ძველია და უფრო დიდია, ვიდრე ერთი რომელიღაცა კონკრეტული, ასე ვთქვათ, რელიგიური თუ რაღაცა სექტა მიმდინარეობა, ხო? აქედან გამომდინარე, ფაგავად გიტას დავეწაფე მაგრად, იმიტომ რომ უბრალოდ მაინტერესებდა ნეტა რა არისო ამისთანა და ყმარო ჩაომივარ და მეც ვერავკეცე კარგი ხანია. და გეტყვი რატომ? იმიტომ რომ ფაგავად გიტაში ფაქტიურად ღმერთი მოდის ადამიანთან და ეუბნება რომ შენ ეხლა უნდა გამოფხიზლდე და ესე მარტივად და პრიმიტიულად ცხოვრება არ არის მოწყობილი რომ სიკეთე და ბოროტება იყოს შეთეთრი და შავი და რომ შენ უნდა შეძლო ესე იგი კეთილის და ბოროტის და გამიჯნა ისეთნაირად რომ შენ ეს უნდა გამოაცალკევო ფორმასა და შინაარს, ანუ შენ რეალურად კეთილი და ბოროტი იმით იქ უნდა განსხვავო ერთმანეთისაგან, რომ აი კაცის კლა ცუდია და ნაყინს თუ მისცემ პატარა ბავშვს ქუჩაში, ეს არის კეთილი არა, შენ უნდა ამაღლე კიდე უფრო მაღალ სიმაღლეებზე და შენ უნდა მიხვდე რომ რა არის ზრახვა და რა არის ქმედება და ზრახვა არის ის რაც არის უფრო საინტერესო და შინაარსი და ფორმა ყოველთვის მოიძებნება, ესე იგი რა
რაღაც რომელიც არის ფორმით ბოროტი და შინაარსით კეთილი და ყოველთვის მოიძებნება რაღაც რომელიც არის ფორმით კეთილი და შინაარსით ბოროტი და აი იქ ჩემს გონებაში რაღაცა სინათლე შევიდა იმიტომ რომ მე ხვდებოდი რომ ამაოა ეძებო საქციელი რომელიც დეტერმინირებულია როგორც იკეთე იმიტომ რომ შენ საქციელის ფორმას უნდა გაცდე და შენ უნდა თქვა რომ რა არის ზრახვა და ჩანაფიქრი და შინაარსი მაშინ უკვე ლაგდება ყველაფერი და ეს იმხელა რამ იყო რომ ბუნებრივია ავტორს რომელმაც დაწერა ფაგავად კიდე და ეს კიდე ცალკე ისტორია არის როგორ დაიწერა და ეს მერე ამბობე რომ ჰაფარატას მერე მიაწერეს და ასე შემდეგ არ წავალ მაგ მიმართულებით აი ვიღაც ადამიანმა ესე იგი გადაწყვიტა რომ მოდი შეექმნა ისეთი სტრუქტურა ესე იგი ამბის სადაც ღმერთი ეთყვის კაცს რომ წადი მოკალე და ეს ითვლება სწორად. ბუნებრივია დღეს ესე იგი ბევრ ადამიანს შეუძლია თქვას რომ შეიძლება თუ არა კაცის კლა იყოს სწორი და ნუ პასუხები იქნება აგერ ალენ დელონმა თქვა აგერ გუშინწირო ევთანაზიაო და ეს შეიძლება იყოს მისი შვილისთვის ალბათ სწორი იმიტომ რომ რა ვიცი მამამ დაიბარა შეიძლება აგერ ომიც და კი არა და მესამე მსოფლიო ომი თავზე დაგვატკა და აკაც ვთქვა რომ როგორ ახლა ომში რომ მიდიხარ ხო ესე იგი იქ კაცის კლა უკვე ახარ არის იქ მოსეს ფორმულით იქ ვერ იქნები აი კი არა მე მგონი პუტინიც იმეორებს მაგ ნარატივს რომ ესე იგი სიკეთეს უნდა დაცო და სიკეთეს უნდა ასე თქვა და ჩვენ კეთილი ხალხი ვართ და ეხა ძალისმიერი მეთოდებით ამ სიკეთეს ასე თქვა დავიცავთ ასე რომ ეს მომენტი არის ანუ ნაივურობიდან გამოსვლის ელემენტი არის ის რომ ფორმაში არ ეძებს სიკეთეს სიკეთეს ეძებს შინაარსებში და დაგეთანხმები იმაში რომ ფაგავად გიტა ამ გზაზე იყო ჩემთვის დიდი რაღაცა ჩაკუჩი რომელიც მომხდა თავში ძალიან სასიამოვნოა ესეთი გზა გავიარე მეც მე უფრო კიდე უფრო გვიანა სადღაც 37-28 ვიყავი მეც მაშინ აღმოვაჩინე და რაღაც პერიოდულობით უკითხულობ აი სადაც სამაგიდო წიგნებს რომ ეძახიან ფანალურ სიტყვას ეგრე გამოვიდა იმიტომ რომ ერთ წაკითხვაში როგორ შეიძლება რაღაც ყველაფერს მიხვდე კი არა ძალიან ზედაპირზე რაღაც იმას ხან რაღაცას ხოლმე ეგრე იწება ხო და ეხა აი პარალელი რომ გავავლოთ ფაგავად გიტაც რატოც ახსენე ომის დაწყების წინ ხდება ეს დიალოგი გურუშეტერას ველზე დამდგარი აქეთიქით ლაშქარიდან ნუ კრიშნა და არჯუნა გამოდიან ადამიანები რომლებიც თან ეს ფაგავად გიტა მე როგორც მესმის ეხა ყველაფერს წეღა როგორც თქვით სუბიექტურად ვიტყვით ხო გასაგებია რომ ის ბრძოლის ველი პირდაპირ არის და ალეგორიაა ძალიან ბევრი რა და ეს არის ჩვენი სული თუ რაც გინდა დავარქვათ რომელსაც ჩვენი ეს ბევრი ჩინაგანი მე საუბრობს ხო და აი ხა რუსეთი და უკრაინას თითქოს ეგრეა რა თან ძმები არიან აქეთიქით თან აი ზუსტად პანდევეს და იმის ამბავი ზუსტად ეგ არის და მაგიტო გადავხედე და თან რაც სიკეთე და ის თითქოს ხადია რა აქაც გავლებული გვაქვს რაღაც ჩვენ რაღაც დასავლურ სამყაროს თუ ცივილიზაციას საით არის პროტევა საით სიკეთე თითქოს უკვე თან მინიჭებულია და თან ეჭვის თვალსაც არ უყურებ გონია რომ იქ ხადია და ყველაფერზე შეგვიძლია თან კითხვა დავსვათ ეხა პუტინის კარგ ადამიანობაზე ვერ გამოდგებია თუ კატა თუ ერანაიეთ მაგრამ ინტერესო მასე გარჩევა, იმიტომ რომ მანდაც წევა როგორც თქვი, ძალიან რთულია ხოლმე ესე პირდაპირ მოტივების გარეშე და ხან მოტივებითაც ეგრე თქვა რომ აი კეთილი, აი ბოროტი, აქ არის კეთილი, აქ არის ბოროტი და აი ომის თემიდან და რუსეთის და უკრაინის თემით ფაგავად გიტასთან კავშირები საინტერესოა შენთვის თუ გიფიქრია და თუ ამ ომში დაინახე ეგ. არამარტო მიფიქრია, მე უნდა ესე კიდევ ერთხელ გავმეორდები რომ მე არ გამოვდგები არც პოლიტიკური ანალიზის მიმართულებით არც სამხედრო ანალიზით არც კიდევ რაღაცა სხვა ბევრი თუნდაც რაღაცა ფსიქოლოგიური თვალსაზრისებითაც მაგრამ რაც ჩემს ტვინში არის ეს არის სტრუქტურა რომელიც ამბობს ესეთ რაღაცას რომ არის თეზა არის ანტითეზა და არის სინთეზი თეზა და ანტითეზა ეს ფაქტიურად შექმნილი არის იმისთვის რომ ადამიანი მივიდეს სინთეზურ წერტილამდე სინთეზური წერტილი არის შესაძლოა შენ ამბობ გავიგე იმისთვის რომ რამე გაიგო და ნახე რამ ხელა მნიშვნელობა არის რომ მე რაღაცა რო გავიგო ამისთვის ჯერ კი ის კი არ უნდა ვისწავლო ის კი არ უნდა დავიმახსოვრო ის კი არ უნდა დავიფიცო არამედ მე უნდა გავიგო გავიგო ნიშნავს რომ შენ რომც არ მცოდნო და მე ეს უნდა მიმეგნო ჩემში ჩემით ხო? აი რას ნიშნავს გაიგე კვადრატული განტოლება როგორ იხსნება? გაიგე პითაგორას თეორემა. ნიშნავს ფაქტურად პირდაპირ გეტყვი რას ნიშნავს? ეს ნიშნავს რომ შენ გახდი პითაგორა. იმიტომ რომ რაც იმან როგორც თავისი სულიერი გამოცდილებით დაამტკიცა თავის თავში რომ კათეტების კვადრატების ჯამი ჰიპოთენუზის კვადრატი არის, ამის გამკეთებელი შენ ხდები. ანუ გავიგე დაახლოებით ტოლობა არის ვიგრძენი?
თუ კიდე სხვა არის. არა, შენ შეიძლება გრძნობდე, მაგრამ ვერ იაზრებდე. გააზრებული გრძნობა. აი, ეგ უკვე მარი. ეგ უკვე არის. გავიგე, ნიშნავს, რაც ვიცი იმას გრძნობ და რასაც გრძნობ ის ვიცი. აი, ეგ ხა უკვე შეიკრა. ხო. ეხა ამ ეს სტრუქტურა თუ გვესმის, მაშინ ჩვენ გვესმის ეგეთი რაღაცა, რომ ყოველთვის იმისთვის, რომ მე შემდეგ ეტაპზე რაღაცა გავიგო, მე ჯერ მჭირდება დაპირისპირება. მე მჭირდება მტრობა და მე მჭირდება პოლარიზაცია იმისთვის, რომ პოლარიზაციის მიღმა სინთეზური წერტილი გავიკო. ალუდასთვის ეს იყო თემი და თემიდან გარეთ გასვლა, მაგრამ ახლა ხაცა მუცალი, როგორც მტერი, მაგრამ მე მეხვდა, რომ მუცალიც ვაშკაცია. აი, უკვე სინთეზური წერტილი არის. ამიტომ ეს სტრუქტურა რახან ვიცი, მე ვამოფ ეგეთ რაღაცას, რომ ორი ეგო თუ ეჯახება ერთმანეთს, მაშინ ამ ეგოებში მოხდება რაღაცა ანიჰილაცია და რაღაცა მესამე დაიბადება. ეხა ამ ასე ვთქვათ მოლოდინით თუ შევხედავთ ეს ეგეს მომენტს და სხვა შეიძლება უნდა თქვა, რომ აგერ რამოდენიმე დღის წინათ მეგობრულ წრეში ითქვა ერთმა თქვა პირდაპირ გააჩერა, რომ კაცო პუტინსო ბევრი რო უსმინო, შეიძლება მაგეჭ კუბადაც გადახვიდე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, იმიტომ რომ თუ კი ვიღაცისთვის სალსახა არის, რომ მე პუტინის ისინმათ ვერ გამოვდგებიო, ხო? მე მგონი თითოეულმა ადამიანმა უნდა კარგად და ესე იგი ნელა უნდა გააკეთოს გააზრება იმისა, აბა რა არის ესე იგი საზრესი აქეთ ამ მხარეს, რა არის საზრესი აქეთ ამ მხარეს, უნდა ჩახსნას ყველანაირი ემოციები, უნდა ჩახსნას ყველანაირი მიკერძოებები, რომ მე რახან ქართველი ვარ, აქეთ ვდგევარ და მე რახან არ ვიცი მე мама ჩემი რახან თუ ბაბუა ჩემი იბრძოდა ფრონტის აქეთ ამ მხარეს მაშინ აქეთ. აი ყველაფერი უნდა ჩახსნა და უნდა გააჟღე, რომ ყურში რა ხდება საერთოდ, რომ ამ დაალაგებული სიტუაციიდან შეხედო რაზე არის საუბარი. სხვა შეიძლება უნდა გითხრათ, რომ აგერ დუგინს უსმენდი. დუგინი არის ფაქტობრივად პუტინის ისაო მარჯვენა ხელი და რა ვიცი მაგისი ისაო. თავარი იდეოლოგია. თავარი იდეოლოგი არის ნამდვილად და დუგინი გახსნილი ტექსტებით ლაპარაკობს. ესეთ რაღაც სამოდა, რომ ჩვენო ეხლა რომ უკვირდებითო დასავლეთშიო სადამდე მივიდაო, ესე იგი პოსტმოდერნიზმიო, რომ ჭეშმარიტება გამოცხადდა ფარდობითობათო და თუ ჭეშმარიტება ფარდობითი არის, მაშინ ჩვენ ამაყად და ამაღლა ვიტყვით, რომ ჩვენ გვაქვს ჩვენი რუსული ჭეშმარიტებაო. ოკეი. მაგრამ და ეს ყურში მომხდა, ანუ ეს რა თქმა უნდა ის ამას ლაპარაკობს ნიშნის მოგებით, რომ აქედან უკვე რახან ჭეშმარიტება მოსულა და მაშინ მე მაქვს ჩემი ჭეშმარიტება, მაშინ მე იმას მივაწვევი ბოლომდე და ვინ არის ჩვენ შორის იმის მთქმელი, რომ შენი ჭეშმარიტება ჩემს ჭეშმარიტებაზე უფრო მეტი არის. ამას როცა იაზრებ, მე ხვდები თუნდაც იგივე პუტინის ასე ვთქვათ რიტორიკაში, რატო არის ეს მომენტი, რომ აი იმან მთელი ლექცია წაიკითხა და თქვა, რომ აი მე ესე ვხედავ. და ნუ მეტყვით ახლა, რომ ჩემი ხედვა არის არასტორი ხედვა და შენი ხედვა არის უკეთესი ხედვა. მე ამის უფლება მაქვს და ამას ვაწვევი. ანუ დანარჩენი გადაწყვეტა ბრძოლის ველზე. ხო ხვდებით რომ მაგრამ მე აქვე უნდა გავჩერდე და ეგრევე უნდა თქვა ეგეთი რაღაცა, რომ ესე არ დგას საკითხი და მე პირადად თუ კი რამე მიაზროვნია, თუ კი რაღაცა მიფიქრია, სადღაც ლექციები წამიკითხა, პირველი რასაც ვაპარაკობ არის ის, რომ ჭეშმარიტება თავისი არსით არ არის ფარდობითი. ჭეშმარიტება არის ერთი. გინდა არ გინდა, მოგწონს არ მოგწონს. პრობლემა ჭეშმარიტების არის ის, რომ მისი დადგენა არის რთული და დადგენის წესი არის ორნაირი. ის არ უნდა დაადგინოს ვიღაც ავტორიტეტმა და მაშინ ჭეშმარიტება რჩება გაუგებრად, იმიტომ რომ თეთა ავტორიტეტმა თქვა და მე კი ვერ გავიგე რა თქვა, მაგრამ უი თეთა იმან თუ თქვა, მაშინ ეგ მომენტი ყოფილა და ეს პრობლემატური არის, ხო? მეორე ვერ გაიგე სინამდვილეში. ანუ ვერ გაიგე სინამდვილეში და მეორე მომენტი არის ეგეთი რაღაცა, რომ მე რომ ჩავეხსნა ყველაფერს და რო ვთქვა, რომ ჩემში სად არის ის წერტილი, რომელიც ჩემში შიგნით არის, ანუ მე სუბიექტურში შევედი, ობიექტურს არ ვეძებ, სუბიექტურში შევედი, მაგრამ იმდენად გულწრფელ წერტილს მივადექი, რომ ამ წერტილის მიმართ მე ვამბობ, რომ მე სხვანაირად არ შემიძლია, მაშინ ის წერტილი ყოფილა ობიექტური. ამიტომ თუ კი სადმე ლექცია როდესმე რამე წამეკითხია, მოაბეზრე კიდევაც ჩემს ავტო მსმენელს და მეგობრებს თავი, რომ სულ გავიძახი სიტყვა სინდის. რატო? იმიტომ რომ სინდისი არის ჩემში ჩემზე მეტი და ის არის ობიექტურობა. და სინდისი არის წერტილი, როდესაც შეიძლება მე სხვანაირად არ შემილია. ხო, როგორც მარტინ ლუთერ კინგი ამბობდა, რომ ესე იგი აკავარ და სხვაგვარად არ წავის, საზომი სწორედ ეს არის, ხო? დღეს ძალიან ბევრი კამათები არის. კი, მაგრამ უნდა შევასკდეთ, ომი გამოვაცხადოთ, რა თქმა უნდა, ჭკუა უნდა იხმარო, რა თქმა უნდა, ემოციები უნდა მოტოკო, მაგრამ ჭკუისა და გონების მაღლა კიდევ არის სინდისი, რომელსაც იტყვი, რომ აი თუ კი სინდისი ლაპარაკობს, მაშინ ყველა და ყველაფერი ჩუმდება და მაშინ მე უკვე სიცოცხლის დადებად შემიძლია, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში მე სინდისის საწინააღმდეგოდ უნდა ვიარო. არავინ არ გეუნებაში, რომ შეასკდე ემოციურად და უტვინოთ რაღაცას, ხო? ხო ხვდებით რა ზიარი საუბარი? ამიტომ მეც ესეთ რაღაცას ვამბობ, მე არ ვიცი რა არის ჭკუიანი გამოსავალი. ეს დიპლომატი
გადაწყვეტება, ეს პროფესიონალებმა უნდა გადაწყვეტონ, ხო? იმიტომ რომ უამრავ რაღაცა პრობლემას წამოწევს ეხა ადამიანი, რომელიც თუ აი ხარ სწორად როგორ უნდა მოექცე ამ შემთხვევაში. ისე როგორ უნდა მოექცე. მე რა ვიცი, მე რომ მიმიჩვენე ხა ჭადრაკი ვეთამაშო, გროსმეისტერებს ნებისმიერ სვლაში წავაგებ, ხო? იმიტომ რომ მე მაგდენის გათვლის უნარი არ მაქვს, მე დილეტანტი ვარ ამ ამბავში. ამიტომ ეს პროფესიონალებმა უნდა ითამაშონ ეს თამაში, ხო ხტებით? მაგრამ მორალურ მხარეს რაც შეეხება, მე ვამოფერგეთ რაღაც, რომ პირველი ფასეულობა ჩემთვის ეს არის სინდისი. მერე მოდის უკვე ენა მამულის არწმუნოება და ახლობელი შვილი სიცოცხლე და ასე შემდეგ. იმიტომ რომ ამ ყველაფერზე მაღლა თუ არ არის აი ის რომლის მიმართა ჩენაოპროფსი, აი მე არ ვიტყუები, აი ეს არის ნაღდი, აი ამ ნაღდობის თუ ნაღდობის მიმართ შენ აკეთებ რაღაცა, აქვს ყველაფერი გმირობა არის. ხო? აი ამ კონტექსში რატო თქვი ესე? მე მგონია რომ რუსეთს აქვს თავისი ამბიციები და ეს არის მისი სახელმწიფო ინტერესების ამბიციები. რუსეთის პოზიცია არ არის სინდისის მიერ პოზიციები, ეს არის ჩვეულებრივი პრაგმატული ინტერესების ასე ვთქვათ მატარებელი ხაზია. მაგრამ უკრაინაში ხდება საინტერესო მომენტი. უკრაინა ბუნებრივია თავს იცავს, მაგრამ გვერდიდან რო უყურებ, მე მგონია რომ უკრაინაში ხდება გაცილებით უფრო მეტი, ვიდრე ეს ჩვენ წარმოგვიდგენია. უკრაინაში იბადება ახალი კულტურა და ფასეულობების სულ სხვა მასშტაბი. ჩვენ თუ მანამდე ამბობდით რომ აი დასავლური ფასეულობებისგან მივდივართ, დღეს მე ხმამაღლა ვიტყვი რომ უკრაინული ფასეულობა ჩემთვის ყველანაირ დასავლურ ფასეულობაზე კიდევ უფრო მაღლა არის. დასავლური ფასეულობა არის ადამიანის უფლება, როდესაც არის პირველ ადგილზე წამოწეული და ადამიანის უფლებით რო ასე ვთქვა და თავისუფლების იდეით რომ მოდიხარ, უკრაინული ფასეულობა მე პირდაპირ ხმამაღლა ვიტყვი რომ ამაზე უფრო მაღლა არის. ეს არის სინდისის თავისუფლება, როდესაც შენ აღარც თვლი მაგას სწორი და არასწორი რა არის. შენ სხვანაირად არ შეგიძლია, შენ დგახარ და შენ ამხელა მონსტროს შენს ბეჭებზე აიღებ. თუ კი შენ შეგიძლია მე დამეხმარო, დამიდე კი გვერდით. თუ არა მე მაინც აქ ვდგევარ და ამას ვერ ბედავს, ევროპული ქვეყნებიც ვერ ბედავს ამხელა შემართებას. მე ხო გეუბნებით აი სადღაც ქუჩაში უკრაინელი ჩვეულებრივი ადამიანი რო შეხვდეს, ფეხზე წამოუდგები, იმიტომ რომ ის არის კოლექტიური წარმომადგენელი იმ ცნობიერების, რომელსაც ვეთაყვანები შორიდან. მე ამ ხალხით ვარ, ესე იგი აღფრთოვანებული. რა თქმა უნდა, იქ ლიდერებიც გმირები არიან და ასე შემდეგ, მაგრამ ლიდერები გმირები არიან იმ საფუძველზე და იმ ზურგით, რომ შენ ესეთი შეგნებული ხალხი ყავს. ხო, აი ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს მომენტი. აი ვიღაცა მახსენა კარგი პარალელი, რომ დათვს თუ ვინმე მოერევაო, ეს დათვსო მოერევაო, ფუტკრებიო. არ გამიგია. და ფუტკრები შეადარა უკრაინელ ხალხს, რომელსაც აი არ სჭირდება დირიჟორობა. ყველა თავისი თავისით გადარეული არის და ყველას აქვს თავისი შინაგანი ვექტორი მიმართულება და ამიტომაც მე როგორც ქართველს მიკვირს, ბიჭო, ამდენი ხანი ერთი ვიღაცა მეხუთე კოლონა როგორ ვერ გამი, ვიღაცა გამყიდველი, ვიღაცა ანუ ხო ხტები და ეს არ ჩანს და ამ დროს ჩანს ჩვეულებრივ ხალხში. მე ხო არა მაქვს საუბარი რაღაც გასაგებია სახელმწიფო წარმოადგენელს, ჩვეულებრივ ნებისმიერ უკრაინელს დაელაპარაკე და შენ მიხვდები რომ ის შენთან შედარებით არის 150-ჯერ უფრო მხნეთ და იქითკენ დაგამშვიდებს, როგორც ავიცი მე არისტოვიჩი გვამშვიდებს ხოლმე ყოველ სახამოს ჩვენ აკეთკენ, ვისაც დაწყვეტაზე გვაქვს ნერვები. ამიტომ ჩემი სრული აღფრთოვანება და ასე ვთქვათ მადლიერება ამ ხალხს. ჩვენ ამ ხალხის მადლიერება მეცაც ვიტყვი. ეს ხალხი ამ ხალხს პირველ რიგში იმიტომ კი არ უცემპათოს, რომ უკრაინას იცავენ. ეგ გასაგები იქნებოდა. ეს ხალხი იცავს იმ ფასეულობას, რომელი ფასეულობისთვისაც სიცოცხლის დადება ღირს. ან თქვენ როგორც ამბობთ, თუ სწორად გამოვიტანე დასკვნა, რუსეთი და პუტინი ამ შემთხვევაში არ არის გულწრფელი. კეთახო, კი. არ არის გულწრფელი და ეს ყველაფერი იმიტომ. ზუსტად გეტყვით რაში? ხო. პუტინი თავის ინდისთან როგორც თქვენ თქვით, მაგრამ კი ბატონო, კიდე ხო, მაგრამ მე გეტყვით ზუსტად ნარატივში. პუტინი ამბობს დაახლოებით ეგეთ რაღაცას. ჩვენ გადაგვაგდეს, ჩვენ დაგვპირდნენ, რომ არ ჩამოიჩოჩებოდნენ და ეს ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მათი მოახლოვება ეს არის ჩვენთვის პირდაპირ უსაფრთხოების ასე ვთქვათ საკითხი და ნუ იტყვის ნუ რავინ რომ ამაზე ეს ჩვენ არ გვაღელვებს. მაგრამ აქ უნდა თქვა ეგეთი რაღაცა, რომ უსაფრთხოება არის ერთი ფაქტორი, მაგრამ უსაფრთხოებაზე უფრო მაღალი კატეგორია არის ის, რომ აქ არის სუვერენული ქვეყანა, რომელსაც
რეალურად ის ნატო თავისი ფეხით კი არ მოდის შენთან. არა, შუაში არის სუვერენული ქვეყანა უკრაინა და ამ უკრაინას არ უნდა შენთან და უნდა იმათთან. ანუ შენ ახლა უნდა ჩაერიო ამ უკრაინულ, ასე ვთქვათ, ცნობიერებაში და შენ უნდა ძალადობრივი აქტით უნდა შეაყმარო შენი თავი? რანაირი მომენტი არის? ესე იგი შენ უნდა უთხრა რომ ნუ იყურები დასავლეთისკენ, იყურე ჩემსკენ. აი ეს არის ძალადობრივი მომენტი და აქ არის სწორედ უსინდისობის მომენტი, იმიტომ რომ თუ შენ გინდა რომ ვიღაცას უყვარდე, შენ უნდა ადგე და დაიმსახურო რომ უყვარდე. შენ არ შეგიძლია ადამიანთან მიხვედრა და თქვა რომ რატო არ გიყვარვარ. მაგრამ ეხა უბრალოდ მე ესე არ ფიქრობ, უბრალოდ გამომდინე ეშმაკის ადვოკატს ვითამაშებ, როგორც ვამბობთ ხოლმე. თუ რუსეთი გულწრფელია იმაში, რომ მას ეშინია ნატო ჯარების შესვლის უკრაინაში. თუ რუსეთი გულწრფელია იმაში, რომ მას ჯერა, რომ უკრაინაში არის მოსახლეობის დიდი ნაწილი, რომელსაც უნდა რუსეთთან, რომელთანაც მზად არის მეგობრული ურთიერთობა ქონდეს, ამ ორ დეტალში თუ ის გულწრფელი არის და თუ მართლა ფიქრობს პუტინი სადღაც იმას, რომ თუ გაწმენს ქვეყანას იმ ადამიანებისგან, რომელიც საფრთხეს უქმნის როგორც რუსეთის თავდაცვას, ასევე უკრაინას, მაშინ რატომ არ გამოდის სადღაც ის რაღაცა ფორმის არჯუნა? არ გამოდის, იმიტომ რომ არჯუნა არ არის ეგეთი ფაბულა, რომ მოდი ეხლა შენ ადეკი და შენი კუთხიდან შეხედე. პირველი მომენტი არის ის, რომ მოდი ჯერ შენ განთავისუფლდი შენი მეობისაგან, მაღალ მემდი ამაღლდი და იქიდან შეხედე. იქიდან თუ შენ იტყვი, რომ ვაიმე, მე ეხლა უნდა ხმალი ამოვიღო და უნდა მოვიქნიო და თავი წავაძრო ვიღაცებს, მაშინ უნდა წააძრო ეს თავი. მაგრამ რუსული, ასე ვთქვათ, ხედვა და ფილოსოფია, რომ ამაღლდეს ამ სიმაღლეზე. მაშინ რუსეთს მომდა თქვას ეგეთი რაღაცა: მე ვერ გამთავისუფლებულ ვარ 1945 წლის კომპლექსიდან, რომ მე მოვიგე მეორე მსოფლიო ომი და რეალურად წამიგე, იმიტომ რომ ყველა მაჯობა ჩემს გარდა, ყველა განვითარდა და მე ვერ განვითარდი. რუსეთს აქვს ერთი ესეთი, არ ვიცი რა, კაპრიზივით არის, რომ რუსეთი ვერ ეგუება იმას, რომ სხვა ვითარდება. ხვდებით როგორი მომენტია? რუსეთს ის კი არაწუხებს, რომ ესე იგი თვითონ რატო ცხოვრობს უოთ. არა, რუსეთს აწუხებს ის, შენ რატო ხარ კარგად. აქედან გამომდინარე, ეს კომპლექსი აქვს რუსეთში ყველაზე მდიდარ ადამიანებსაც. ის მდიდარი ადამიანები ფიქრობენ, რომ კი პორშე ვიყიდე, ლამბორჯინი ვიყიდე, იმაზე რა ქვია, კომოს იმაზე სახლი ავიშენე, მაგრამ ბიჭო, ძალიან ცუდი რაღაცა უნდა თქვა. ანსაცმელს რო ვიცო, მეტყობა რო გემოვნება არ მაქვს. და მაგას რა უყო არ ვიცი. აი რამდენი ფულიც არ უნდა მის ეხა შენ კირკოროვს, ხო? აი უკვე გაყიდულია ის ტიპი, რომ გემოვნებას ვერ ყიდულობს. და ამდენად ის განიცდის, რომ ის ცივილიზაციის და ეპოქის შტეფსელში ვერ ერჭობა. იმიტომ რომ სხვა სტანდარტი აქვს, ხვდები? ამ დროს ეს ის რუსეთი არის და მე ხელს მოვაწერ იმაზე, რომ არანაირად ქსენოფობიაში და იმაში რუსოფობიაში არ გადავდივარ. ეს ის რუსეთია, რომელსაც გადასარევად შეუძლია იყოს, ფლაგმანით შეუძლია იყოს ცივილიზაციის, იმიტომ რომ რუსეთს გააჩნია ამისი კულტურული პოტენციალი, იმისი, რომ დადოს ასე უზარმაზარი გენიალური ფილმები. მარტო ეხა კომუნისტების პერიოდში რომ გადავიდე, მარტო რუსული კინემატოგრაფია რომ ავიღო, ამოვიღებ, რა ვიცი, ელდარე აზანოვის და კიდე ბევრის, თუნდაც გიორგი დანელიას, რომელსაც ეხა მაინც მოსფილმის კონტექსტში მივაწერ, როგორც რუსული კინემატოგრაფის, თუნდაც სერგეი ურსულაკის ფილმებს, რომელსაც რა ვიცი, მიტირია ხო და ბევრჯერ, რომელთაც მე პირდაპირ დაგანახებ, რომ აქ სხვა აზროვნება არის, აქ მართლა სინდისის კულტურა არის. უბრალოდ ეს ხალხი არიან, რა თქმა უნდა, სადღაც თაროზე შემოდებული ხალხი, იმიტომ რომ მეინსტრიმს აქვს 45 წლის კომპლექსი, რომ ვაიმე, მე მოვიგე ომი და ეხა მე მინდა დრო გადავახვიო და დაიწყო იქიდან, აი ისე რაიხსტაგზე რო ქანთარია რო ავიდა, იქიდან გადავახვიოთ ეხა, იმიტომ რომ იქიდან დაუკრათ ეს ეხლა ეს კაცი და მსოფლიო ონება, რომ შენ თუ ძალიან გინდა 45-ში გადახვევა, მოგიწყობთ მაგას თქვენ და გადაგახვევთ ახლა, ისე რომ აღარ ექნებათ იქ არაფერი და დაივიწყოთ ყველაფერი და იცხოვროთ როგორც ბლოკადის დროს. რისი აბოდიში თუ რა, რისი ბრალი შეიძლება იყოს ის, რომ რუსეთი სულ ამ პოზიციაში, ანუ აქ ესეთი პოზა, რომ მე თავარია ჩემი გეშინოდეს და სხვა ყველაფერი მეორე ხარისხოვანია, ანუ არასოდეს ყოფილა რუსეთი ისეთი ქვეყანა,
აი მაკბერი მას საბჭოთა კავშირის შემდეგ, სადაც ის შეეცდებოდა რომ ვინმესთვის მოსაწონი ყოფილიყო. უფრო ის მომენტი ქონდა რომ ჩემზე ცუდი არსებობს და ეს არის დასავლეთი და დასავლურიღირებულება, ოღონდ მე ის კი არ ვარო კარგი ვარ, მე უბრალოდ ამ ცუდზე უკეთესი ვარ. ძალიან კაი კითხვა არის. ჩემი მარტივი პასუხი არ ვიცი, ხა ამასაც კი. ხო, რა თქმა უნდა, თქვენ ჩემი მარტივი პასუხი იქნება ეგეთ რაღაც. მე რო ქუჩაში შემხვდე, აი ლექტორი ყოფილვარ, ხო? წარმოგიდგენთ, ლექტორი ვარ, შევდივარ კლასში და იქ არიან რა ვიცი, ახალგაზრდები, ბაკალავრები. და ვიღაცას ეგრევე ვატყობ, რომ არის კაი შეძლებულის შვილი. კაი მანქანით დადის, კარგი ზმანზე არის და ყველაფერი აქვს. ვიღაცა არის, რომელიც არაფერი არ აქვს სადუშოი, როგორც იტყვიან. და ეს ტიპი ჩალიჩობს. ეს ტიპი ჩალიჩობს, ჩალიჩობს კაი გაგებით, ეს ტიპი წელებზე ფეხსიც გავს იმისთვის, რომ მან დაიმკვიდროს თავისი ადგილი საზოგადოებაში. და მან იცის, რომ იმისათვის, რომ ეს ადგილი დაიკავოს, მან უნდა შექმნას ღირებულება და ამ ღირებულების გაცვლით მან უნდა მიიღოს გასამრჯელო ან მოგება. მაგრამ ის, ვინც მოდის ისეთი ხაზით, რომელსაც მას უკვე ბუნებით აქვს მოცემული ყველაფერი, მე ვერ წარმომიდგენია, რომ ეს ადამიანი დაჯდება ეხა და წიგნებს თავს დაარტყავს და იგი მეცადინებს ბოლომდე. მე 15 წელია ლექტორი კაცი ვიყავი და ეგეთი რაღაც მაგას ვცნობ, мотиваცია ვცნობ, ვინ რატო იკლავს თავს. ხო ხვდებით რა შეიძლება? ისევე როგორც ცუდ რაღაცას ვიტყვი. შენ როდესაც რაღაცა ფული გაქვს, ან შეიძლება შენ ფული არ ქონდეს, მაგრამ ძალიან ლამაზი იყო და ძალიან ასე ვთქვათ პოპულარული იყო, შენ განვითარებაზე უკვე ესე იგი ფითილს ჩაუწევ. რატო იცი? არ გჭირდება და იმიტომ მარტივი ბუნებრივი რაღაც. ამიტომ ქვეყანა, რომელიც ცხოვრობს ბუნებრივი რესურსით, ჩემთვის ეს არის ქვეყანა, რომელიც გაზულობს, იმიტომ რომ მას არ აქვს იმის ბუნებრივი მოთხოვნილება, რომ მოდი ეხა მე ინოვაციების მხრივ, რაღაცების მხრივ უნდა დავდო რაღაცა სერიოზული, ასე ვთქვათ წარმატებები, რომ მე დავიმკვიდრო ადგილით 21 საუკუნეში, როგორც ეპოქაში. ან მე შევქმნა როგორც მეორე პოლუსი, იმიტომ რომ ამის პრეტენზია აქვს რუსეთს, რომ ესე იგი ნაგაპალა არ ნიმირ რაღაცა და მე მეორე პოლუსი ვარ. მეორე პოლუსი რომ იყო, შენ ნახევარ დედამიწას მინიმუმ უნდა უყვარდე. და სხვათა შორის უნდა თქვა, რომ ამასინათ რაღაც გადაცემას უსმენდი და იქ ერთმა თქვა, რომ და ვის უყვარვართო ჩვენო? რუსებზე არის საუბარი. და ერთმა იცით რა თქვა? ერთადერთი ქვეყანა, ვისაც უყვარვართ, მე მგონი საქართველოს დარჩა. ხმა ჩამივარდა. მაგრამ ესე ხედავენ, ხო ხდებით როგორ თემარ? ამიტომ პრობლემა არის ეს. პრობლემა არის ის, რომ შენ ნამეტანი მიბმული ხარ ამ შენ გაზზე და ნავთობზე და ჩაგეძინა. ცუდი გაგებით. ჩაგეძინა და ეპოქამ გაგასწრო. შენ დროში ვეღარ ჩასვი შენი ცივილიზაცია. მეორე პოლარობა კი არა. პირველ პოლარობას ვეღარ ეწევი. აი ეს არის პრობლემა. იგივე რატომ არ მოუვიდა მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებს, რომელიც ასევე ბუნებრივი რესურსები ძალიან მდიდარი ქვეყანა არის. ამერიკის ისტორია სულ სხვა არის. ამერიკაში ყველა ნაგიჟარი ადამიანი, ვისაც რამის მიღწევა უნდა და თავის კანში რო ვერ ეტეოდა და თავის ქვეყანაში რო ვერ რეალიზირდებოდა, ამ ხალხით აივსო ეს ქვეყანა და ამიტომ ყველას თავისი იდეა ჰქონდა. მე ერთი მეგობარი მყავს ამერიკაში, რო ჩავდივა, რომ ჩემს გარშემო ყველა თუ რამეზე ლაპარაკობსო, გარშემო ხა ახალგაზრდებზე არის ხო, რაღაცებს სკროლავენ, რაღაცებს ერთმანეთს უშიერებენ და ყველა ლაპარაკობს იმაზე, რომ მოდი ეხა გავაკეთოთ სტარტაპი, მოდი ეხა ეს სტარტაპი მივიყვანოთ რაღაცა წერტილამდე და მივყიდოთ Google-ს. ანუ ეს არის ყველა ახალგაზრდის ოცნება, რომ რაღაცა გარისკოს ამ რისკში კომპეტენციას და კუნთებს დაიყენოს და Google-ი არის რაღაცა მონსტრი, რომელიც ამაშო თუ თქვენ ამ წერტილამდე მოხვალთ და წარმატების პირველ რაღაცა იმას მაჩვენებთ, ხო, რაღაცა რეზულტატებს. მე ეგრევე ჩაკლაპავთ და იმხელა პრემიუმს გადაგიხდით, რომ აქ უკვე მოტივირებული ყველა. ხო, ნუ რამდენი მეგეთ კომპანიაა კიდე. ანუ შენ გიღირს რომ განვითარდე. ხდებით? და საოცრება იცით რა რაში არის, რომ ეხა ამას ამერიკაზე ვლაპარაკობ დიდ მასშტაბში. თვითონ ამერიკაში რო ჩახვიდე, შენ ასევე ილაპარაკებ შტატებზე. რომ შტატი ხა აიოვა შტატში თუ ხარ და თუ ხარ მაგარი პროგრამისტი, იტყვი რომ აუ აიოვა შტატში სადუნო რეალიზირდება და წახვალ იმას სილიკონველიზე, ხო? ამიტომ აი ამ გარემოს აქვს მნიშვნელობა. სერიოზული მნიშვნელობა აქვს, რომ ეს გარემო უნდა შექმნა, სადაც შენ განვითარდები. და თუ შენ ბუნებამ მოგცა რესურსები, განვითარებას შენ თვითონვე გაუშვებ ხელს და შენ იტყვი რომ რა უნდა განვითარდე ისედაც კარგად ვარ. აი ბოროტება საიდან იწყება? ბოროტების ფაბულა და ფორმულა არის ის, რომ შენ ბუნებისგან იღებ რაღაცას და ბუნებას არ უბრუნებ არაფერს. რა
მე ვერ მივიღე ერთი კითხვა ჩაგეკითხებით იმ ჩვენი პატარა ბრძენი კაცის არიყოს რატო უნდა რუსეთს რომ ეშინოდეთ მისიო მე მგონი კითხვა იყო და რაც მოვისმინე თითქოს არ იყო მაგაზე პასუხი და თუ შეიძლება არ ვიცი მე მგონია რომ რუსეთ არგუმენტი რატომაც რუსეთ შეიძლება ვინმემ გაუწიოს ანგარიში და რატომაც ვიღაცამ შეიძლება ჩათვლოს მეორე პოლარობად მსოფლიოში ეს არის ის ერთი წითელი ღილაკი რომელიც გვაშინებს ყველას ამიტომ რუსეთისთვის ეს არის ანუ ეს უფრო სერიოზული ფაქტორი არის და ალბათ მეორე ფაქტორი არის გაზიდან ავტობი და მესამე ფაქტორი არის ის რომ რა ვიცი მე სპორტსმენები ყავს კიდე მაგარი რომლებიც რაღაცა სანამ ოლიმპიადაზე გავლენ მანამდე კიდე სისხლში რას გაუშვებენ კიდე გაცმარებს ხო მე მგონი ოლიმპიადების დამთავრდა ეხა ცოტა ხანი მაგათი კი რა მაინტერესებს აი ამ წერტილიდან სადაც ეხა რუსეთია ნუ რა თქმა უნდა ვერ ვიცინას წარმეთყოლებთ ომი როგორ დასრულდება და ასე შემდეგ მაგრამ თეორიულ დაშვება ავიღოთ რომ არ ვიცი ან ნეიტრალიტეტი გამოცხადა ან რუსეთმა წააგო ან ასე შემდეგ აი ამ წერტილიდან სადაც ეხა რუსეთია როგორ შეიძლება რელსები შეიცვალოს რელს სხვა რელსებზე გადავიდეს და აი რუს ხალხი აი აფეთქდეს ან გაიღვიძოს უსერიოზე პრო არ ვიცი მე მაგაზე პასუხი არ ამაქვს და მე მგონია სანამ აქ ვიღაცა პასუხს მოძებნის მანამდე მოვლენები დაასწრებს ამას ამიტომ ეს გააზრებულად ვერ მოხდება ეს და თუ ეს მოხდება ასე ვთქვათ როგორც ქაოსურად, ქაოტურად, ხო? მაშინ აქ შეიძლება რაღაცა დაშლაზეც ვილაპარაკოთ, შეიძლება რაღაცები კატაკლიზმები მოხდეს. თუმცა, აგერ ჩემი ცხოვრების იმას 91 წელსში ეს პროცესი იყო, დაიშალა კიდევაც საბჭოთა კავშირი, მაგრამ აი ზღაპრებში როყვებიან გველეშაპი იყო და ერთი თავი დარჩეო, ესე იგი 9 თავიდან 8 თავი მოაჭრამ არჯუნამ, არ ვიცი მე ვიღაცა გმირმა, მაგრამ ერთი დარჩა და ის ერთი რა ხან დარჩა, იქიდან ამოვიდა კიდე 9 თავი, ხო? დაახლოებით ეგეთი რაღაცა მოხდა საბჭოთა კავშირის დროს. და მე პირდაპირ გეტყვით რომ რატომ მოხდა ეგ. იმიტომ რომ დასავლეთმა ვერ გაბედა საბჭოთა კავშირის ბოლომდე დასრულება, იმიტომ რომ შეეშინდათ რომ მილიონობით ემიგრანტს მიიღებდნენ იმაში ვაშინგტონში, იმაზე რა ვქია, შუა ქუჩაში. ამიტომ ეს პროცესი არ მევიდა ბოლომდე. სხვანაირადაც ხო არ არის ეგ, რატომ მიფიქრეთ ისე ცოტა დიდ პიქჩერში ან ფილოსოფიურად რო შევხედოთ. რაღაც ყველაფერი ხო ბინარულობაზეა ამ მატრიცაში, ასე რომ ვთქვათ და ვთქვათ არსებობს პირობიტი საიდან ის დავდო კეთი და ბოროტი რა და როლებიც არსებობს ეგ რაღაცები რომ თქვათ რომ მივიღოთ ესე თამაშის წესება თორე ყველაფერი შეიძლება კითხვის ნიშნის ქვეშ იყოს ხო და რუსეთის როლი ხო არ არის შეიძლება სიტყვაზე აი ეს dark side-ის მხარეს ყოფნა იმიტომ რომ თან ისტორიულად სუეგ არის დასავლეთი ეხა და ეხა უფრო ჩდება ამ გამათავისუფლებლად და ასე შემდეგ და რაც ისე პირობითი სიკეთეა და ბალანსისთვის აი რაღაც სამყაროსეული ბალანსისთვის შეიძლება უბრალოდ რუსეთს ეშმაკის ადვოკატი გამოდივარ ეხა მეც მაგრამ თან მაინტერესებს იმიტომ რომ სხვანაირად ხანდახან ხსნი რა რატო აკეთებ და იქნება მისი როლი ისტორიული თუ რაღაც ესე ფილოსოფიური ეგ არის მე ცოტა სხვანაირად შევხედავდი ხო შევა მაგას ხო მე სხვანაირად შევხედავდი და სულ რომ დავანებო რუსებს თავი მე პირდაპირ გეტყვი ჩემს ლექციებში რა ვსყვები ხო ორად იყოფა ესე იგი ფასეულობები და ის როგორ აზროვნებს ადამიანს აზროვნებაზე მაქვს საუბარი ერთი არის ის რომ რა განსაზღვრავს რა არის სწორი და არასწორი და მე ვთქვი რომ ერთ შემთხვევაში ეს არის ავტორიტეტი ავტორიტეტი ნიშნავს იმას რომ მე გადაწყვეტილება იმაზე რომ განსაზღვრო კეთილი და ბოროტი რა არის გავწიე ჩემს გარეთ და მე მივანდი ავტორიტეტს და იმან გადაწყვეტო აუთსორსე მაქვს აუთსორსე მაქვს ჩემი აზროვნება და ეს თავისთავად ბოროტი მომენტია იმიტომ რომ მე პასუხისმგებლობას აღარ ვიღებ ჩემს ანუ ნიშნავს რომ მე არ გამაჩნია ხო ანუ ხვდები როგორ თემარი და ეს არის დაუშვათ ბავშვური ნაივური ესე იგი მომენტი, როდესაც დედა мама წვიტავს შენს ნაცვლად, ამიტომაც არის ეს კომპლექსი, რომელიც გვაქვს, რომ ვიღაცა მართველი უნდა მოვიდეს და იმან უნდა გადაწყვეტოს და ის რასაც იწვის და კიდემ რა ვიცი, რელიგიაშიდაც არის ეს ხაზი, რომ აი იმან თუ თქვა, მაშინ ეს მომენტი არის და შენას ფიქრო, არ შეიძლება შენ არი ფიქრო, იმან თქვა ეს, მიხდი, ანუ აი ეს მომენტი არის. ამის საპირწონეთ არის დასავლური ცივილიზაცია და დასავლური ცივილიზაცია ჩემი მოკლე ჭკუით გეტყვის, აიდან იწყება ეს, იწყება იმ წერტილი და როდესაც ოიდიპო მოკლა მამამისი. იმიტომ რომ მამასთან ჩაჭრა, სწორედ აი ეს რაღაცა ჭიპლარე გადაჭრა მშობელთან და თქვა რომ მე ვიწყებ მეობას. ამ მეობაში შეიძლება შემეშალოს, ამ მეობაში შეიძლება ცოდვაში ჩავდგა ფეხი, მაგრამ მე გამოვდივარ იმ ედემის ბაღიდან, რომელიც იყო მამის საუფლო და მამის საუფლოში მე ჩემ მეობას ვერ დავუბადებდი, ამიტომ მე მირჩევნია ვიარო არასწორად, მაგრამ მეთი, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ამ არასწორი სიარულების იტერაციის ბოლოს ჩამოვაყალიბებ ჩემს მეობას. მერის მოგზაურობაში წავიდა. მერის მოგზაურობაში წავიდა.
მე ასე უყურებ სწორედ ამას, იმიტომ რომ დღეს რო შეადარო შენ აქეთკენ ლიბერასტებს ეძახიან და აქეთკენ კიდე ორკები და აქეთკენ კიდე ვიღაცა ის რო იწავან გულზე, რეალურად რო გაშიფრო და რო მოაცილო ემოციები ყველაფერი ფილოსოფიის დონეზე, ეს ხალხი ამბობს რომ ჭეშმარიტება არის ფარდობითი, ეს ხალხი ამბობს ჭეშმარიტება არის აბსოლუტური, ოღონდ ამას განსაზღვრავს ვიღაც ავტორიტეტი. გასაგებია ხო რაზე ისაუბარი? მაგალითად იგივე ადამიანის უფლებების დაცვაზე იგივე მომენტია, ეს ამბობს რომ აგერ LGBT მოსულა ის მოსულა, ეს ამბობს რომ არა ეგრე ტრადიციონალისტები ვარ ჩვენ, არაფერი არ მოსულა. წაიკითხეთ მამები, დედები რომ რანაირი ქართველი ხარ შენ, გეგონება ეროვნებაზე არის მიბმული ხო ეს სქესობრივ რაღაც. მაგრამ აქ აი ამ ორ შორის ყველაზე რთული სტრუქტურა არის ის, რომ აქ კეთილი და ბოროტი ბინომიალობა ამაში არ არის. ამაში არის ის, რომ ორივე მხარე შენ გაქვს ნახევარ სიმართლე. იმიტომ რომ ეს აღიარებს თავისუფლებას და ეს ამბობს, რომ ჭეშმარიტება არის ერთი. მაგრამ ეს ვერ ხედავს, რომ თავისუფალი ნებაში უნდა იყოს ეს და ეს კიდევ ვერ ხედავს იმას, რომ არ შეიძლება იყოს 250 ჭეშმარიტება. შემავსებლები გამოდიან ხომ მაშინ? ერთ და ეხა აქ უნდა გაჩნდეს შუაში წერტილი, რომელიც აქედან აიღებს იმას, რომ რა თქმა უნდა ჭეშმარიტება არის ერთი და აქედან აიღებს თავისუფლებას და იტყვის, რომ ჭეშმარიტება არის იქ, სადაც ჩემი თავისუფალი ნებით მივაგენი წერტილს, რომლის მიხედვითაც მე არ შემიძლია რომ გადავწყვიტო რამე, იმიტომ რომ მე ვემონები მას. აი თავისუფალი ნების უმაღლესი წერტილი არის ის, რომ თმობ თავისუფლებას. და ეს წერტილი არის ერთადერთი, ხო? ეს წერტილი არის ერთადერთი სინდისი. სინდის თუ ემონები, მაშინ მართლა თავისუფლდები. აი, რაში არის ყველაზე ლამაზი ფაბულა. და მე რომ მკითხო, ეგეთი კულტურა ამ ორ შორის აქამდე არისო და ეხლა რასაც უყურებ, მე მგონი ამას დაბადებს უკრაინა. და ეს სულ სხვა ცივილიზაცია და სულ სხვა კულტურა იქნება. ამას არ ესე იგი მოვერიდები და ვიტყვი რომ ეს არის სინდისის კულტურა. უკრაინამ აიგერებ ესე მწვანე მაიკაში მჯდომარმა ერთმა ესე იგი ყოფილმა კავენშიკმა ჟარგონზე რო თქვათ ნამუსზე ააგდო მთელი ამერიკა და მთელი ევროპის ყველა პარლამენტარები და მთელი ხალხი ნამუსზე ააგდო მეტი გერაფერი. იმას გერამს რომ ნარტოში მიმიღება არ მიღებენ კონვენციით რაღაცა ნასკინული და ისე რაღაცა იურიდიული იმით კი არ წავიდა. არა. რავი თქვენ გადაწყვეტობენ, ვიცი რომ ნატოში არ მიიღებენ, მაგრამ მე აგერ ვზივარ და ხვალზე მომკლავენ და შეიძლება ეს იყოს ბოლო ჩემი გამოსვლაო და ფოლში გიყავს ვერ წამი ეს ნატო შმატო რაღაცა ვაბშე არა თუ ეს არ ემსახურება ადამიანობას და სინდის რაში მჭირდება საერთოდ ეს ყველაფერი მაშინ და ხალხი გამოვიდა ევროპაში თქვა რომ გაუგზავნოთ ხალხი ამას მეც ეგეთ მომენტში რაღაცა 1000 რაღაცა კამათი მაქვს ეხა რაღაცა ფეისბუქზე რომ აბა რაღაცა ესე თუ ისე და ჭკუა რომელი უფრო ჭკუიანური ნაბიჯი არის ესე მარცხნივ რო ვიაროთ თუ მარჯვნივ რო ვიაროთ გასაგებია მე იმისით შვენიროთ მესმის რომ საქართველოსაც ძალიან და მთავრობას გულიცხობ რომ უა ძალიან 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 რთული ამოცანა აქვს დანის პირზე უნდა გაიარო არც აკეთ არც აკეთ და ეს მართლა პროფესიონალებმა უნდა აკეთოს მაგრამ მორალური კუთხით მე უნდა თქვა რომ ჯო ეს პატარა ბიჭი გამოვიდა და ნამუსზე როგორ ააგდო ის ხალხიდან ხდები აი ეს მაოცებს და აი ეს არის რომ აი ყვა ჩამომდის და ვეღარ უკეცავ იმიტომ რომ ხდები რომ ბიჭო ამ დროს დასავლეთ ევროპას ესეთი ფასეულობები არ ქონდა სინდის რო იტყოდი დასავლეთში მერთხელ მახსოვს ინგლისში ვახსენე სიტყვა სინდისი და ერთმა კაცმა მითხრა მე ვარ ვიციო სინდისი რა არისო მაგრამ თუ ჩემი საქციელი მე წავიკითხე დილის გაზეთში, როგორი ბრიტანული ნათქვამი არის და მე თუ არ მომეწონაო რომ ეს დაწერესო, მაშინ გამოდისო რომ არ უნდა მეთქვა, არ უნდა გამეკეთებინაო. ანუ იქაც ხედო არის რომ მე რითი უნდა განსაზღვრო რაღაცა სინდისიარი არის თუ არა. აი გარედან თუ შემახედე. და ამ დროს სინდის ეგ არ ჭირდება, სინდის შიგნიდან იმანენტურად ხდები, ეს უნდა გეკნა თუ არ უნდა გეკნა. და ეხლა შენ ფეხზე უნდა დადგეთ, უნდა დაწვე თუ რა, მარჯვნ წახვიდე თუ მარცხნ წახვიდე, მაგაზე ნუ ფიქრო, პირდაპირ სინდის კითხე და ისწორად გეუბნება. როგორ უნდა მივიდნენ მაგ წერტილამდე ადამიანები, რომ აი მართლა შენ თავს შენ სინდის კითხო და მან თქო რა ალბათ რამდენიმე ლეველი არის. ეხა აი რო ახსენეთ ხო რა, დაუშვეთ ორკები. რამნიშნულობა აქვს რა, ვიღაც ადამიანებია, X ადამიანი ავიღოთ. რომელსაც რაღაც კითხვა რო დაუსვათ, ეხა ეს შენი სინდისიდან მოდის თუ არა, ის ჩემი შეგზნება არის ეს ზუსტად რა თქმა უნდა ვერ ვთქვი მგონია რომ ზედაპირულად გვიპასუხოს რომ კი ეს თავის სინდისიდან მოდის როგორ უნდა ჩავიდეს მართლა თავის სინდისთან საიდანაც პასუხი რომელსაც ის ამოძახებს ნამდვილად იქნება ის რასაც ის მართლა ფიქრობს ესე იგი ძალიან კარგად მესმის ქრისტეს თვითონ აი მთელი იმ
ხტომილების სტრუქტურის, რაც გოლგოთას ასე ვთქვათ ისტორიაში ხდება. ქრისტე ვერ აკეთებს იმას, რომ მან ტვინები გაუხსნას მის წინ არსებულ ადამიანებთან, ამ ტვინში პირდაპირ ჩადგას სულიერი გამოცდილება, თავად მასაც არ შეუძლია სულიერი გამოცდილება გაჩუქოს, მას ერთადერთი რაც შეუძლია არის ის, რომ შენს წინ ჯვარზე გაეკვრას და კითხვის ნიშნის ქვემოთ დატოვოს ის, შენ ამას მიხვდები თუ ვერ მიხვდები. ამიტომ როგორ უნდა გააკეთო ის, რომ დახვიდე სინდისის წერტილამდე, ეს მარტო კეთდება გმირული აქტით. აი რა მაზალო რაღაც არის, იმიტომ რომ ეს როკეთდებოდეს რაღაც, აჰა მე შენ აბს მოგცემ, დალი ეს აბი და ამ აბს რო დალო მე რა გახდები სინდისიერი. ესეთი აბი რომ არსებობდეს, მაშინ სინდისი იქნება დევალვირებული ფასეულობა. სინდისის მიღწევა შეიძლება მარტო იმითი, რომ შენ თავთან უნდა მართლა მიაგნო წერტილს, რომელთაც შენ იტყვი, რომ აუ რა იდიოტი ვიყავ. აი ამ ახსარების წერტილის გარეშე ის რაღაცა ნაპერწკალი არ მოდის. მაგრამ მე ვამბობ მეორე რაღაცას. ადოლფ ჰიტლერი რო ჩამისვა 1 წლით მეტი იმაში აქვს კარცერ ლუკში, ადოლფ ჰიტლერი 1 წლის მერე გამოვა და კურცხალი ექნება თვალზე მეტი. რატო ვიძახი ამას? იმიტომ კი რომ მე ვარ მაგარი და ადოლფ ჰიტლერს იმას აქვს კიზერს მოუგრიხავ. არა, ადოლფ ჰიტლერს მე შემიძლია 1 წელი მარტო ხმის ამოუღებლად თვალებში უყურო. აი ესე მარტივად წდება ეს ყველაფერი, იმიტომ რომ მე ისევ და ისევ ვამბობ, რა რაც არ უნდა ეხა პოლიტიკურ იმაზე ვილაპარაკო, სამხედრო რაღაცებზე, მოსულა თუ არ მოსულა, ნეიტრალიტეტი აჯობდა ახლა თუ ამ ბრძოლაში შესვლა, არ ვიცი, ეს ყველაფერი მე არა ვარ მაგის ექსპერტი. მარა ვიღაცა უკრაინელ ტიპებს რო უყურებ, რომლებიც აი პირდაპირ ამაზე არც უფიქრებ და პირდაპირ გავიდნენ და იცავენ თავისებს და მე ხვდები რომ ისინი მეც მიცავენ, აუ მე უბრალოდ არ შემიძლია. მე სხვანაირად არ შემიძლია და რახან სხვანაირად არ შემიძლია, მე მორალურ დისკუსიაში აღარ შევდივარ, იმიტომ მე სხვანაირად არ შემიძლია. მე თვალზე წრემლი მადგება და მორჩა იქ წერტილი. შენ რო ჭკუით რომ მითხრა ახლა და რაციონალურად რომ მითხრა რომ მე ვარ იდიოტი და შენ ხარ ჭკუიანი, შეიძლება დაგეთახო, კი შეიძლება შენ ხარ ჭკუიანი, მაგრამ მე სხვანაირად არ შემიძლია და ამას ვეძახის ინდისის კულტურას. უკრაინის ეს შემთხვევა ოდნა უფრო ანუ მე ცოტა სხვა რამეზე ვიკითხე და კიდევ ერთხელ გავიმეორებ რა, ცოტა სხვანაირად შევესწრებით და ისოთ კითხო. ანუ უკრაინის ამბავში გმირობა ძალიან გასაგებია რაც არის. ანუ გასაგებია ის, რომ მოკლედ სიტყვა გმირობის ტრანსკრიფცია რო ავიღოთ ეს ვიკიპედიის გვერდზე რო შევიდეთ, ის რაც უკრაინაში ხდება, ნამდვილად გმირობა არის. მაგრამ ის, რომ ვიღაც ადამიანმა ინდივიდუალურ დონეზე საერთოდ დავივიწოთ უკრაინა, აი აქ საქართველოში ორ ადამიანს აქვს განსხვავებული პოზიცია. აბსოლუტურად განსხვავებული. დაუშვათ, ერთი ამბობს აი LGBT თემის წარმომადგენელია, მეორე წარმომადგენელია პირიქით ეკლესიიდან წამოსული ტიპია, რომელიც იძახის, რომ შენ აბსოლუტურად არასწორი ხარ და ეს სახე შენ აბსოლუტურად არასწორი ხარ. აი აქ ერთი უყურებს მეორეს და ფიქრობს, დაუშვა ესეთი იდეა დაუშვათ, რომ ფიქრობს, რომ მე მისგან ველოდები გმირობას, რომ ის გაიაზრებს ამ ყველაფერს, რასაც მე ვფიქრობ და ვგრძნობ, და მეორეც საპირისპირო და მას უყურებს და ფიქრობს, რომ იმედი მაქვს, რომ ოდესმე მიხვდება ეს ადამიანი ამ ყველაფერს, იქცევა ჩემთვის გმირა და ამ ყველაფერს მიიღებს. აი აქ მესმის კითხვა და მე გიპასუხებთ ესეთ ვარიანტში. პირველი, ჩვენ უნდა გავაცნობიეროთ ეგეთ რაღაცა, რომ აი სხვაში არესტოვიჩს უსმენდი ამასა და ძალიან კარგი რაღაცა თქვა, რომ ჩვენ ზე სერიოზულად მოქმედებს სოციალური ქსელები. Web 2.0 ტექნოლოგია რო გამოვიდა, იმან განაპირობა ის, რომ ალგორითმი, რომლითაც მე ჩემს ესე იგი Facebook გვერდზე ვხედავ პოსტებს, ეს ალგორითმი განაპირობებს, რომ მე პოსტებს ვხედავ ისეთ პოსტებს, რომლებიც ჩემნაირია. და აქედან გამომდინარე გადის წლები და მე აღმოჩნდები ბაბლში, რომელიცაც მე მგონია რომ სამყარო ჩემნაირია და აღმოჩნდება რომ როგორც კი ამ ბაბლის გარეთ ცხვირს გავყოფ, ესე იგი თავს აღმოჩნდება რომ ვაიმე ვიღაცები საერთოდ საპირისპირო ცხოვრობენ. ამიტომ ჩვენ პოლარიზირებული აღმოჩნდით უკვე. ესე იგი რამხელა ცნობიერება გჭირდება შენ რომ ბაბლში არ აღმოჩნდე და ყველაფერი ესე გადაამოწმო და ყველაფერში ასე ვთქვათ იპოვო ის რაღაცა ძაფი რომელიც მართლა შიგნიდან მოგდის როგორც ცნობიერების პროდუქტი, ანუ აზროვნების პროდუქტი და არა გარდან მოწებებული ცნება. ეს ერთი, მეორე. რასაც მე ვეძახი კულტურას, ესე იგი სინდისის კულტურას. სინდისის კულტურა რა არის? მაგალითად, მე და თქვენ ვკამათობთ, ხო? და თქვენ მეუბნებით, რომ აუ მე ხა პოზიცია მაქვს, რა ვიცი, ანტივაქსერი ვარ სიტყვაზე და აი კორონას იმისკე და აქცრის იმისკე და ასე შემდეგ. მე თუ მაქვს იმისი კულტურა, რომ ესე იგი და იმისი რწმენა
ასე ვთქვათ ხო, სიტყვა არ მიყვარს, მაგრამ იმისი კოსმოგონია, რომ ჩემი სინდისი და თქვენი სინდისი ერთია იგივე არის. მე უნდა ვთქვა ეგეთი რაღაცა. პირველი, მე მაინტერესებს გავიგო, საიდან მოდიხართ თქვენ, რა გალაპარაკებთ ასე, რა წინაპირობები იყო ამისთვის და მე მინდა რომ თქვენს ფეხსაცმელებში ჩავყო ფეხი გულწრფელად. თქვენს უკან ახლა თუ ვიღაცები არიან, ვინც ფულს გიხდიან ამაში, რომ ესე ილაპარაკო და ასე თქვა, სიმართლე ეგეც მინდა რომ გავიგო. მაგრამ თუ თქვენ ამბობთ ეგეთ რაღაცას, რომ აგერ მე მქონდა ისტორია, რომ აგერ ავიცერი და იმ აცრის მერე რაღაცა ვერ ვარ კარგად და კორონას კიდე ავიტანდი, მაგრამ აი ხა ამას რაღაცა აცრის იმებს რა უყო, გასაგები არის ყველაფერი და მე ვიტყვი რომ გასაგები. აგერ ჯოკოვიჩი გამოდის და ამბობს, რომ მე ვარ უმაღლესი რანგის ჩოგბურთელი და მე არ შემიძლია ჩემ სისხლში გაუშვა რაღაც ისეთი, რომელიც არც ვიცი რა არის. მე ამ რისკს ჩემ თავს ვერ ვაძლევ, ამიტომ მე ვარ, ვიცი, კიდე ანტივაქსერი დამიძახე რაღაცა და ტურნირებზედაც არ გავალ, უფრო ამ კაცის მე მესმის. იმიტომ რომ მე შევედი იმ პირველ საწყის წერტილზე, რომლიდანაც ის განაპირობებს და ის ამბობს, რომ თუ იმისთვის რომ მე ეს რისკი თავიდან ავიცილო, საჭირო არის რომ ტურნირზე არ გავიდე, სადღაც არ იმას აკნა პირბადე თუ ეროს სულ და ასე შემდეგ. მე ამაზე ხელს ვაწერ, გასაგებია და მის თავისუფლება არის. პატივსაცემი მის თავისუფლება სრულად. შეიძლება მე მასე არ ფიქრობდა, შეიძლება მე ასე არ მიიღდეს, წავიდე კიდევაც, ავიცერი კიდევაც ორჯერ, მაგრამ რატო ავიცერი? იმიტომ რომ მე ჩემს ჭკუაში ავწონ და ავწონა და თქვი რომ მე მგონი ფაიზერის რისკი უფრო ნაკლებია ვიდრე კორონას რისკი. ჩემ ჭკუაში ეგრე იყო, მაგრამ თუ ის ფიქრობს ხან, მაგრამ ისე ვიმეორებ. მე რომ გაგიგოთ თქვენ, თქვენ ჯერ უნდა გამიყვანოთ იმ პირველ საწყის წერტილზე, საიდანაც ფიქრობთ ისე როგორც ფიქრობთ. და იმ წერტილს თუ გავუგე მე, მაშინ მე თქვენს მიმართ გაგების პრობლემა საერთოდ აღარ მექნება და მაშინ მე გეტყვით ეგეთ რაღაცას. რახან მე თქვენ შინაარსობრივად გაგიგეთ, ფორმით იყავით როგორიც გინდათ. აი ნახეთ სტრუქტურა რა ამაზე არის, რომ თურმე შეიძლება შინაარსით მე და თქვენ ვიყოთ ერთ წერტილზე, მაგრამ ფორმით თქვენ იყოთ ანტივაქსერი და მე ვიყო ვაქსერი. კი ბატონო, ხვდები, კი. უბრალოდ რა მაინტერესებს, რანაირად შეიძლება ისე უბრალოდ რა, არ ვიცი, რადგან ეგ. ბოდიში, ანუ ამითი რა ვთქვი? ამითი ვთქვი, რომ პრობა არსებობს მარტო იქ, სადაც არ არის სურვილი სიღრმეში წასვლის. ფორმებს შორის არის ხოლმე. ფორმებს შორის, ზუსტად. რატო? იმიტომ რომ არსი ყოველას აქვს ერთი. შენ თუ არსამდე დადიხარ, შენ ტრომბიდან ტრომაში ვეღარ შეხვალ. იმ მხარე ვერ იქნები, იმიტომ რომ ერთობაში ხარ. ხო, ან შეუძლებელია შენ იყო სინდისთან სიახლოვეში და იყო ვინმეს მტერი? უარესი, შეუძლებელია რომ შენ იყო შენ სინდისთან ახლოს და ვინმე გემტერებოდეს, იმიტომ რომ ის ადამიანი წამშივე დაკარგავს მთელს ბრძოლას. უაზრობა შენთან ბრძოლა. იცი, აი ხა იმაზე ფიქრობდი ისე რომ ანუ აი ეგ ისევ ეს ორ კიდე ისავიღოთ რატომაც რადგან იყო მე იგივე ხაზე გავაგრძელებ. ანუ არსებობს თუ არა ისეთი წერტილი, საიდანაც შეიძლება თეორიულად დაჯდეს ორ კიდე LGBTQ თემის წარმომადგენელი, აი ეს თქვენ რას თქვით, აი ამ სტრუქტურით იხემძღვანელონ, ისაუბრონ და ამ საუბრის შემდეგ აი საუბარს არ გულისმობ ერთჯერაც საუბარი, მოკლედ ერთმანეთს გაუზიარონ თავიანთი პოზიციები და ამ საუბრის შემდეგ მოდი ეს ბჭყალებში ვიტყვი, გამოიმარჯოს ორკმა. ხო, ალბათ არ შეუძლებელი არის ეგ. არა. ხო? არა, იმიტომ რომ გამარჯვება ეგ ნიშნავს უკვე ბინომიალურ სტრუქტურას, რომ ერთი მართალია და მეორე მწყვანი არის. თუ არა, შეიძლება გამარჯვება ცუდა ვთქვი ბჭყალებში, მაგიტომ ახსენე. გამარჯვება რა? მის ის რას ფიქრობს მასზე და რატომ ებრძვის მას, ეს ყველაფერი გააგებინოს მას და ამითი შეცვალოს იმ მეორის მიდგომა, მსოფლმხედველობა, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. თუ ნება აქვთ მხარეებს, რომ იმ წერტილზე გავიდნენ. ამ წერტილს თავიდან ვერ უდავარქოთ, რომ ეს საერთო წერტილი არის. მისი საერთოობა, ეს მისი თვისება არის. არა, მე არ გეუბნები, რომ მოდი საერთო წერტილზე გავიდეთ. მე არ დაგაძალებ. მე ვამბობ, რომ მოდი შენ გადი იმ წერტილზე, რომელი წერტილიდანაც მოდიხარ და რომელი წერტილიც არის შენი ცენტრალური არსების წერტილი. და მაგ წერტილზე თუ გახვედი შენ, მეც შენს წინაშე დავდგები ხა და პირდაპირ დავიწყებ ლაპარაკს იმისი, რომ იმის ლაპარაკს დავიწყებ, რომ მე რა გავიგე შენგან. აი მე შემიძლია სიტყვაზე აფხაზე რომ დამიზეს წინ ვეტყვი, რომ აი ცირ არის, მე მესმის, რომ მე რო ყოფილიყავი აფხაზე ბიჭი დაბადებული 1971 წელს, როგორც მე ვარ და რო გავიზარდე ხა და მე რო დამენახა ეს რაღაცებს გავიგებდი. მე რო ახლა კიტოვანი დამენახა როგორ შემოდის და იქ კიდე ვიღაცები რომელიც იძახიან რო 16
5000 აფხაზ და მოუკლავთ და მე აფხაზური პრობლემა არ იქნება, რაც ზოგიერთმა იდიოტმა ჩვენი ხრიდან ილაპარაკა ეს რაღაცები. მე მაშინ მე მგონი მართლა ვიღებდი იარაღს და შენ მხარეს ვიქნებოდი, იმიტომ რომ ამ კონტექსტში მე შენ გიგებ რაღაცებს რა. და მე ხვდები რომ ესეთი მომენტი არის და არა მარტო გიგებ, მე შემიძლია ვთქვა ანდრომ რომ სანამ ჩვენ რაღაცა წერტილებზე ბოდიშს არ მოვიხდით, მანამდე ჩვენ მორალური უფლება არ აქვს რომ საერთოდ რაღაცა ქვეყნის გაერთიანებაზე ვილაპარაკოთ. მე სხვა შეიძლება ეგეთი მომენტი მქონია, იქ მეორე აფხაზს უთქვი ეგეთი რაღაცა რომ მაშინ მეც გეტყვი რომ ჩვენც მიგვიქარია რაღაცაო და რაღაცა ფეხბურთის რაღაც ფეხბურთი ვითამაშეთ ვიღაცა ჯარისკაცების თავებით და რაღაცა ამორალური მომენტი. ანუ აღმოჩნდა რომ ის ვისაც შენ მტრად თვლი თურმე იმის სინდისი და შენი სინდისი ერთი იგივე ყოფილა. ანუ თუ მე ვთქვით რომ რა არის საერთო წერტილი, მე გეტყვი სინდისი. რატო? იმიტომ რომ უკვე მოცემულობაში მე და შენ გვაქვს რაღაცა საერთო, რომელიც მსგავსი კი არ არის, ერთი და იგივე არის. თუ თქვენ ამბობთ რომ მე არ მწამს იმისი რომ ჩემი სინდისი და შენი სინდისი ერთი და იგივე არის, მაშინ თქვენ ყოფილხართ ის ფილოსოფიის, ესე იგი მიმდევარი, რომელიც ამბობს რომ ჭეშმარიტება ყოფილა ბევრი, მე მაქვს ჩემი ასე ვთქვათ სიმართლე და შენი სიმართლე და მაშინ უნდა გადაწყდეს ესე იგი ეს ყოველფერი ბრძოლის ველზე. მესამე ისამა კიდე გინდა გითხრა არ დაივიწყო. რატომ ფეზა ისა? ლუისი კეის ერთი სერიალია, იქ არის ძალიან კარგად მაგაზე რა. დაპირისპირება აქვს კონსერვატორს და ლიბერალს, ანუ ეს ბაუშვია ისო ტასაკოვანი და ეს შუაში ვიღაც მედიატორი უზით ხტება რომ ესენი ძალიან გაუგება რაღაცაში გადაიზარდა და ეუნება რომ აბა მოდიო და მითხარიო შენ რას ფიქრობ ამაზეო და ეს იტყვის ყველა საშინელებას კონსერვატორზე. პირიქით იმასაც კითხავ შენ რას ფიქრობ და საშინელებას იტყვის და ეუნება რომ მაგ წერტილიდან ხო წამოუდგენელი აბა თქვენ თვითონ თქვენ თავზე თქვით რას ფიქრობთ. ის რო იტყვის რას ფიქრობს რა არის კონსერვატიზმი და ის რო იტყვის ლიბერალი რა არის, ორივე იტყვის რომ მამეთ ვეთანხმები მაგას. ისიც იტყვის რომ მე ვეთანხმები და ისიც. აღმოჩნდება რომ ერთმანეთის აი წეგანასაც ამ და შინაარსობრივად კი არიგებენ. ფორმას რო უყურებენ უკვე გონია რომ ის არის. აი და ამიტომ როგორ შეიძლება მაქედან მაგ საწყისიდან ვერ დანაირად ვერ მიულენ ვერ საერთოდ. პირდაპირ შემიძლია რომ გავშიფრო ეს მომენტი. ჭეშმარიტება აქვს ყველაზე პარადოქსალური სტრუქტურა. ის შინაარსით ერთია და ფორმით მილიონია. როგორც ხო? რომელმან ერთმა და გვაქვს უთვალავი ფერითა. თუ შენ უყურებ აი ამ სტრუქტურის მარტო ქვედა ნაწილს, შენ უყურებ მარტო თავისუფლების ასპექტს და შენ ვერ ხედავ ერთიანობის ასპექტს. თუ შენ უყურებ მარტო ზედა ასპექტს და თავისუფლებას ვერ უყურებ, მაშინ შენ ტრადიციონალისტი ხარ. მაგრამ უნდა მიხვდეს ეს ორივე ტიპი, რომ ერთი და იგივე ობიექტს უყურებენ და ეს ობიექტი თავის თავში ატარებს იმას, რომ არსით ერთი შეუძლია იყოს ფორმა ბევრი. კი ბატონო. ხო, ეგ რომ ასე ვთქვათ, გააცნობიე, რომ ეგ უკვე ნიშნავს, რომ უნდა ამაღდე შენ სტავს. კი ბატონო. ესეთი კითხვა მაქვს ინდისთან დაკავშირებით, თუმცა თლად ანუ არცად არ მომისმენია და ცოტა უცნაური კითხვაა, მაგრამ ტექნოლოგიების განვითარება და სოციალური ქსელები და უკვე AI-ც დაგვეწევა მართლა მალე და როგორ ფიქრობ ანდრო, ეგ ჩვენივე თავის შეცნობაში სარკეთ რამდენად გამოგვადგება და საერთოდ ეგ მაგ გზაზე მივდივართ მაგით თუ ვაშორებს? აი კითხო არის ძალიან. AI, ანუ ხელოვნური ინტელექტი, თუნდაც სოციალური ქსელები, კიდე რა ახსენეთ, საერთოდ ზოგადად ტექნოლოგიური განვითარება საკითხს ასვავს ასეთნაირად. კაცობრიობაში ყველა საქმიანობა, რაც არის მექანიცისტური საქმიანობა, გაკეთდება ხელოვნური ინტელექტით და კომპიუტერებით და ადამიანებს დარჩება მარტო ის საქმიანობა, რომელსაც კომპიუტერი ვერ აკეთებს. მე რომ მკითხოს კაცმა, ესეთი იქნება სინდისი და ეს ვერ ჩანაცვლდება, ესეთი იქნება გემოვნება, ესეთი იქნება აღფრთოვანება, ესეთი იქნება, რა ვიცი მე, სამართლიანობის აღქმა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ რაღაც ისეთი მომენტები, რაც სუფთა ადამიანური არის და ადამიანების საქმიანობა უკვე დავიწროვდება სწორედ ამით, იმიტომ რომ ყველაფერი მექანიციზმს გააკეთებს კომპიუტერი. რას გამოიწვევს? ეს გამოიწვევს იმას, რომ თუ კი შენ ცნობიერებით ვერ ამაღლდები იმ სიმაღლეზე, რომ გაცდე მექანიცისტურ საქმიანობას, მაშინ შენი ადგილი აღარ იქნება ახალ ეპოქაში. აქედან გამომდინარე მოუწევს კაცობრიობას, რომ იყოს უფრო ცნობიერი და უფრო მე, იმიტომ რომ კომპიუტერი უმეო არსება არის, მაგრამ ის სწრაფად ფიქრობს, და ადამიანი იქნება ნელად მოფიქრავი მეობა. და შენ თუ ასეთ ადამიანად დროზე არ გადაეწყვე, მაშინ შენი ადგილი აღარ იქნება დედამიწაზე.
კი ბატონო, ერთი მაშინ ერთად კიდე დავაზუსტებ. აი AI-სთან მიმართებაში ხდება ეხა და უფრო ის რა ქვია, მანქანები რომლებიც თვითონ დადიან, მანქანებზე არის ეთიკური რაღაცები რო შეაქვთ რა, ეხა არის პრობლემა, აი ეს დილემანაც არის ტროლეი დილემა მაგალითად, რომ მანქანა თუ მიდის და უპილოტო მანქანაზე გულისხმობ და თქვა აქეთ რაღაც ერთი ბავშვი, აქეთ სამი ბავშვი თუნდაც. ისე და როგორ უნდა გადაწყვიტოს ესეთ გამომავლობაში რა უნდა ქნას, იმიტომ რომ ეგ ჩემთვის ძალიან რთული წარმოდგენაც არ ვიცი და ეხა თან პროგრამულად როგორ უნდა მოხდეს ვიცი რა პრობლემაა, იმიტომ რომ ზუსტად მაგას როგორ უნდა დაასწავლო ეგ თუ როგორ უნდა ჩაუდო და რომელია სწორი, როგორ კონკრეტულ სიტუაციაში ძალიან მალე უნდა გამოითვალოს, ჩემთვის სრულიად წარმოუდგენელია და რა მე გადაწყვეტა პირდაპირ იმას ჩაუდებენ რომ წადი შენ სიტყვაზე მაგალითად იმითი რა ქვია უტილიტარული ფუნქციე, ანუ ნიშნავს რომ ნაკლები ბოროტება უფრო ჯობია. შენ შეიძლება ოფციებში დაგიტოვნ, აი როგორც ახლა რაღაცა ტელეფონზე რო შედიხარ, ხო რო აი მთავარ სეტინგს გამოიტანს გარეთ კონფიგურაციაში და შენ გადაწყვეტე, აი მორალური დილემა შენ იუზერმა გადაწყვეტე და ის მერე იქიდან გამომდინარე მიიღებს იმას, აკვი. ხო რაღაცა ბუღალტერიაში რო არის, ლაიფოთი ჩამოწერ თუ ფაიფოთი ჩამოწერ და აი რა თავიდან რო გამოაცხადებ კონფიგურაციაში, მერე მთელი ბუღალტერიული ალგორითმი უკვე იმას აკვი. ან მასზე არ გადავა, ასე ვთქვათ, აზროვნოს არ მოწე. პირდაპირ თავ პროგრამებთ. ხო, რა თქმა უნდა. ანუ ადამიანურ რაღაცებსაც შევიტანთ მაგის გამო და ეთიკა ხო ძალიან ადამიანური მომენტია და ეგ მორალი. ეთიკა არის, აი მე ნახე კარგ რაღაცას ამიოდით. სინდისი არ მოდელირდება, თორე ეთიკა მოდელირდება. ეთიკა არ არის მაგალითად. ეთიკა დათვლადია, ასე ვთქვათ, უფრო. ეთიკა როგორ რაღაც არის, ის გადაწყვეტილებას თუ მიიღებ, რომ ამგზითვია, რომ მაშინ ის ალგორითმი მე უკვე თქმადია. ანუ ამ შემთხვევაში ტროლი დილემაზე თუ საუბრობთ იმაზე, შენ თუ იტყვი რომ უტილიტარული, ესე იგი გადაწყვეტილება მივიღე რომ მე ვიყო უტილიტარული და არა ლიბერტარიანული, ხო? ლიბერტარიანი თუ არა საერთოდ ნებისმიერი ადამიანის თავისუფლება არის, თავისუფლება. უტილიტარული არის რომ არა იცი რა არის სამი კაცის სიკვდილის ჯობია რომ ერთი კაცის სიკვდილი იყოს, რა. ამიტომ შენ თუ ამ გადაწყვეტილებას მიიღებ, მე უკვე ამისი მოდელად ქცევა და ამისი ალგორითმად ქცევა ადვილი არის. იმიტომ რომ გასაგებია რაც ითქვა ამითი. ხო, მაგრამ ძალიან არ ჰუმანური კითხვაც ერთი არ დაგავიწეს, არა ეს ერთი ადამიანი ხო შეიძლება პირობითად მართლა რაღაც ჩვენთვის უფრო ბევრს ნიშნავს ვიდრე სამი, ესეთი საშინელი შედარება ხო არ ვიცი და რახან არ ვიცი, ამიტომ მე მიუდექი ამას როგორც თანაბარს და თანაბარში დავაჯამე და ჯამში მინიმიზაციის ალგორითმი გამოვიყენა და მინიმუმ ესე იგი იმით წავედი. ანუ დიდი და ძარაფერი შეიძლება ისე ჩვენ დაგვიტოვებს არჩევანის თავისუფლებას. რა თქმა უნდა. და ჩვენ ისე შენ ეხა რამდენიმე მოცემულობა რაც იქნება იქიდან ის შეიძლება ახლობელია, ან გონია რომ უფრო მნიშვნელოვანი ამ სამყაროს ასე შემდეგ ასე შემდეგ. მე პრობლემას მან და ვხედავ, პრობლემას ცუდ რაღაცაში ვხედავ. აჰა. როდესაც საკითხი დგება იმაზე, რომ რომელი მუსიკა ჯობია რომელს. აჰა. აი მანდრას ვაკეთებთ. გემოვნების საკითხში. ამას რატო ვიკითხებით საერთოდ? აა გეტყვით? იმიტომ რომ მე რო თქვენ ავდგედა რომ გასმენინოთ რაღაცა ერთი ყაიდის მუსიკა. და რომ შემოგფარგლოთ ამეთი. საბოლოო ჯამში თქვენ მოგეწონებათ ეგა? არ ვიცი. ალბათ კი. თუ კი, მაშინ რასერჩი პუტინს რომ და რუსეთს ჩვენ როდესაც ვამოთ რომ ყველა რუს თუ რაღაც უმრავლესობას მოსწონს პუტინიმ და ვიღაცა იმას რა ქვია აგვარები არიან ის ხალხი კაცო ის მაგათი აგიტატორები რო არიან ყოველდღე რო უსმენენ ხოლმე ხო სალავიოვი და ვიღაცები ხო უსმენენ ყოველდღე სალავიოს და ბოლოში ესე იგი აზროვნებენ სალავიოვის ნაირად ის რო რაღაც მომენტში მომეწონება არ ნიშნავს რომ მთელი ჩემი ცხოვრება დარჩენილი ცხოვრება ისევ რეპეტიტივი იქნება ეს ჩემთვის და ისევ და ისევ მომეწონება ის რო სადღაც დასაწყის შეიძლება ვიღაცას პუტინი მოსწონდა არ ნიშნავს იმას რომ დღესაც აუცილებლად უნდა მოსწონდეს. ვიღაცას რა თქმა უნდა ისევ მოსწონს. მაშინ მე ვიტყვი ეგეთ რაღაცას, მორალური ყოფილი ის ადამიანი და მისი გემოვნება არის უფრო ესე იგი გადამწყვეტი და უფრო ობიექტური, რომელიც არ არის მიკერძოებული და რომელიც თავისუფალი არის გავლენებისგან. მომყვებით ხო რა თქმა უნდა. ესე იგი მაშინ უნდა ეგეთი მორალური დილემა დავსვათ. როგორ გავზარდო თაობა, რომელიც იქნება თან განათლებული, მაგრამ არა მიკერძოებული. კრიტიკული აზროვნება არის ეგეთი სიტყვა, ხო ალბათ, რომ ასწავლო მაგით ოპერირება, სხვანაირი პასუხი არ აქვს. ანუ ხტები, რთული საკითხი არის, იმიტომ რომ შენ თუ ამბობ რომ კარგი და ცუდი, ლამაზი და უშნო არ არსებობს და ყველაფერი არის შეჩევაზე, მაშინ იოსებ სტალინს ასერჩით. იმან თქვა რომ ლამაზი არის სოციალიზმიო. და თქვა რომ არ მოგწონს, ეგ არაუშავს ხუთ თაობაში მოგეწონება. შენ არა შენ შვილს შვილი შვილს შვილი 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 შვილს მერე მოეწონება რატო იმიტომ გაუძეც გავმაგეთი და იმიტომ ამიტომ პროსტო სახადი ჭირი არის რა ის ხალხი ვინც მეწინააღმდეგება
აუცილებელი არ არის. ხო, ანუ აუცილებელი ხო არ არის, რომ რაღაცა აუცილებლად ავირჩიოთ, რომ ეს ან მოგწონს, ან არ მოგწონს. შეიძლება რაღაც დეტალები და კონცეფციები მოგწონდეს, მაგრამ არ მოგწონდეს execution-ი რაც არის, ანუ შესრულება ამ ყველაფერს. არა, მაგაზე არ დავაობთ. თვითონ ის რაზეც ჩვენ ვერ თანხდებით, მან შემდეგ უკვე მეორე ხაზი შემოვა და ის მეორე ხაზი არის დემოკრატიული არჩევნები. და დემოკრატიული არჩევნები გეტყვის ეგეთ რაღაცას, რომ უმრავლესობა წყვეტავს აქ როგორ იყოს. მაშინ უკვე გადავდივარ ჩვენ ეგეთ რაღაცაზე, რომ შენ თუ გინდა რომ იყო ძალაუფლების მქონე ვიღაცა ტიპი, ვიღაცა სტალინ ნომერი 3 და ვიღაცა ჰიტლერ ნომერი 26, მაშინ შენ იყო ეგეთ რაღაცას ამ სამყაროში ძლიერნი ამასოფლისა იქნება ის, ვისაც შეუძლია სხვის აზრის და გემოვნების გადაბირება. და მაგისი ტექნოლოგიები არსებობს, ოღონდ შენ გადაიბირებ გოიმს და ვერ გადაიბირებ თავისუფლად მოაზროვნე ადამიანს. ამიტომ პირველ კითხვაზე პასუხი იქნება ეგეთი რაღაცა: ყველა ვინც არის გოიმი, ის იქნება ზომბირებული. ოკეი? მაგრამ ყველა ის ვინც არის თავისუფალი, ის შეიძლება დარჩეს, ასე ვთქვათ, თამაშ გარე მდგომარეობაში. ეს ომები რატო ხდება? საბოლოო ჯამში ისო აი ორკებს რო ვეძახით, ორკებს ზომბირებულ ტიპებს ვეძახით, ხო? ანუ ზომბი გამოიმარჯვებს თუ თავისუფლად მოაზროვნე ადამიანს. ხა მე არ ვამბობ იმას, რომ აქეთ ამ ხარეს ის არის თავისუფლად მოაზროვნე. არა, 99% ყველგან ზომბი არის, რო იცოდეთ რა. მაგრამ აქ არის საუბარი ეგეთ ვარიანტში, რომ შენ როგორ გინდა რომ შენი თავი გადაირჩინო. და მაშინ შენ უნდა თქვა ეგეთ რაღაცა, რომ მე უნდა ისეთი კულტურა უნდა მქონდეს, აზროვნების კულტურა, რომ სანამ გადავწყვიტავ რამეს და გადაწყვეტილებას მივიღებ, მე უნდა პირველი უნდა მოვიცილო ყველანაირი გავლენა ჩემი აზროვნებიდან, მეორე მე უნდა მაქსიმალურად თანაბრად და მიუკერძოებლად შევხედო ჩემს მოცემულობას, მესამე მე ჩემი ჰიპოთეტური რაღაცებიც უნდა დავადო ამას და მეოთხე უნდა გადავწყვიტო რომელი გავს ჩემს ინდის აი ამ სიმრავლეებიდან. ანუ საბოლოო ჯამში სინდისის მაქსიმიზაციით თუ მიდიხარ, ყველაზე თავისუფალი მარტო მაშინ გამოდიხარ. კი ბატონო. და გიორგიმ რას თქვა? ეხა საინტერესოდ უკავშირდება ეს ყველაფერი ერთმანეთს, რომ ამ ყველაფერს და ამ გზით სიარულს, ამ გონების ესე გავარჯიშებას, ინტერნეტი, ტექნოლოგიები ხელს უწყობს თუ პირიქით? ინტერნეტი აჩქარებს, მაგრამ არც ხელს უწყობს და არც ხელს უშლის, მაგრამ ინტერნეტი და ტექნოლოგიები გავალდებულებს და გაჩქარებს, რომ შენ ან ეხლავე გამოფხიზდები, ან ჩაყვები ამ ყველაფერს მიწაში. ანუ უფრო სწრაფად გაზომდები. ზუსტად. ანუ ამპლიფაიერია რა, ამპლიფაიერია. ზუსტად ეგ არის, ეგრე გამოდის. თავისუფალ ტიპს უფრო გაამპლიფაირებულ, თავისუფლად გამოაჩენს, ხო? და ხო, ზონს კიდე უფრო გა. სინდისი და კიდე awareness-ი სინდისად შეგვიძლია თქვათ, ეგეთი კითხვა მაგერ. awareness-ი თარგმნოთ ქართულად რა არის? ეს არის ცნობიერება. ეს არის ცნობიერება, ეს არის რომ მე ვაცნობიერებ, რომ ფხიზლად ვარ, ამას ვამჩნევ და ამას ვხედავ. აგერ ინდურათაც გეტყვი მაგ სიტყვას, ესე იგი საქში დამკვირვებელი. საქში. ესე იგი დამკვირვებელი, ეს არის მოწმე. მოვიცნეს, ხო, ოკეი. ხო? მოწმე ნიშნავს იმას, რომ აი ხდება რაღაცა და მე ვარ მოწმე. მე ვარ თვალი, რომელიც ამას ხედავს. აი წარმოიდგინე ხა, შენ უყურებ შენ თავს და შენ რაღაცა სისულელე გააკეთე, მაგრამ შენ ხედავ რომ გააკეთე სისულელე. ანუ სინდისთან ესე იგი მისვლის გზა ამით იწყება. შეგიძლია თუ არა შენ მიუკერძოებლად უყურო შენს თავს. ხო. იმიტომ რომ რა მიკერძოებული არის, მიკერძოებული ნიშნავს რომ მე ამას ვაკეთებ იმიტომ რომ ყველა ზედაც აი უკვე მიკერძოებული ხარ, ამიტომ შენ ჯერ შეიგინე და მე იქიდან გამომდინარე გააკეთე. და შენ თუ რომ მოიცე წამდე 0 და რო შევხედო და მე რო ამას ესე ვხედავ და მე რო მიმაჩნია რომ ბიჭო აღარ მარტო ჩემიანებია, მართლები და სხვისიანები ყოველთვის ყვანები არიან, მარტო აქეთკენ ვინც არის მარტო ის მელამაზება და უშნო აყოლა რაღაცა, მე მგონი არა ვარ, მე მგონი მხარეს წარმოვადგენ. ესე იგი ცნობიერება არ შეიძლება მხარე იყოს, იმიტომ ის ბუნებით და არსით სინთეზური მდგომარეობა არის, ის თეზა და ანტითეზა ვერ იქნება. ამიტომ შენ უნდა ეცადო შენს თავში და თქვა რომ გამოვეყავი მე თეზასაც და ანტითეზასაც, ანუ მე მხარეს არ წარმოვადგენ და მე აი ამ ნეიტრალური პოზიციიდან ვფიქრობ იმას, რომ სამყარო და ჭეშმარიტება ნეიტრალური კი არ არის, უსახური კი არ არის, ნაცრისფერი კი არ არის, არა, ნეიტრალური პოზიცია ეს არის ჩემი შვაწერტილი, ჯერ ამაზე უნდა მივიდე და ამის მერე მე უნდა გავხდე ისეთი როგორიც მართლაც ვარ. აჰა. მიხდი? და მართლა ვარ, რანაირი ვარ? აი ამ დროს სინდისი გეუბნება რომ ფორმით რაც გინდა იყავი, მაგრამ არსით იყავი რაც ხარ. არსით იყავი რა თქმა უნდა, ვერ შეიცვლები საერთოდ. ანუ უნდა იყო ნაღდი.
და ნაღდი იყავი რანაირი ძგინა. თუ გინდა ნაღდი იყავი და თმები მოუშვი. თუ გინდა ნაღდი იყავი და გაიკრეჭე. თუ გინდა გადაიპარსე. თუ ოღონდ ნაღდი იყავი და რანაირი ძგინდა ისეთი იყავი. რაც არ არის იგივე, რაც ჩვენ რო ვთქვათ რომ მოდი კაცო ხო მეუნებოდი რანაირი ძგინდა იყავი და აი ხლა ამანაირი ვარ. არა, ეგ არასაკმარისი პირობა არის. იმიტომ რომ შენ ყველანაირობა არ არის ნაღდობა. ნაღდობა არის ყველანაირობიდან შეიძლება 1% იყოს. მაგრამ იმ 1%-ში ფორმით რანაირი ძგინდა იყო, ეს უკვე უმაღლესი პილოტაჟი არის. ხო, ეგ ძალიან მაღლა ავედით. ხო და awareness-ის ინდისი შეიძლება ვთქვა რომ არის თუ არა? Awareness-ი ფაქტიურად არის. ინდოელებსო კითხო, დამკვირვებელი თავად ღმერთია. სინდისი რას აკეთებს? არაფერი გაკვირდება. მაგრამ ხმას იღებს, არა. რამე ცნება მოაქვს? არა. გელაპარაკება? არა, იმან ენაც არიცის. აბა რას აკეთებს? შენ ხვდები რომ გიყურებს. და რახან ხვდები რომ გიყურებს? აუ უკვე შენ ამბობ რომ არა, თმაო, არ შემილია მე ამის გარდა. ხო, მსაჯულია რაღაცნაირი. ოღონდ უხმო. ხო. აა, როცა ვამბობთ რომ რაც გინდა იყავი. აქ მართლა გულისმოთ იმას, გულისმოთ იმას რომ რაც გინდა ის ის შეიძლება იყოს ადამიანი, ოღონდ მართალი იყოს საკუთარ, ანუ თეორიულად რო დავუშვათ, რომ ეს ფორმაში რაც გინდა და შინაარსით მარტო ის რაც ხარ. აი დავუშვათ ჰიტლერი. ოღონდ ჰიტლერის ის ვერსია წარმოვიდგინოთ, იმიტომ რომ ეს არ ვიცი ნამდვილად მას ჯეროდა თუ არა ამ ყველაფრის, მაგრამ თუ მას მართლა გულწრფელად ჯერა და წამს იმისი, რომ რასაც ჩადის, რომ ა მაგალითად არიული სისხლი არის, რასაც ჩადიოდა, რომ არიული სისხლი არის მოწინავე, რომ ებრაელები არ უნდა არსებობდნენ, ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. თუ ამ ყველაფრის მას მართლა წამს და ჯერა, შესაბამისად არ შეიძლება რომ მაგისი მართლა წამდეს, იმიტომ რომ რახან შენ სიტყვა მართლა მოიტანე. ანუ არსებობს რაღაცები, რისიც მართლა არ შეიძლება რომ გჯეროდეს. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ რა თქმა უნდა და თუ ვინმეს გონია რომ მეცნიერება არის სუბიექტურობა, რომელიც ახლა ვაიმეცი რა მე მართლა მჯერა, რომ ისა რა ქვია ჟე არის 5.4, არა შეუბედურო რომ გაახილე თვალები და ჟე რო გაზომო არის 9.7, პოლუზე რო ახო და კიდე ცოტა ცხარი ცხი არის ნაკლები. ამიტომ საუბარი არის იმაზე რომ ობიექტურობა არ არის ის რაც შენ გინდა, შენი ხოში გვერდით გაწე, ანუ შენ ობიექტურობა უნდა აღიარო, შენ სინდისი განა უნდა გადა წყვიტო რა არის სინდისი, არა? სინდისი უკვე არის და შენ უნდა აღიარო, რომ შენ მიქარე, სხვა ყველაფერი მიქარო არის სინდისთან მიმართებაში. ანუ მე რაღაცა რო თქვა, ან ავირჩიო, რომელიცაც არავინ არ დავაზიანე. არა კაცო, ჩემს ამ ჩემს სახლში რემონტს რო ვაკეთებ, ეხა ის რა ქვია, შპალერს ჟანერის გავაკრავ, ამით ხო არავინ არ ზიანდება, მარტო მე ვცხოვრობ ჩემს სახლში. მაგრამ იქაც დილემა მაქვს, რომ გემოვნებაში ნერვმა უნდა გამტოკოს და უნდა მითხას რომ ეგ არის. ანუ მე რო იმ ეგარიმდე არ მივიყვანო ჩემი აზროვნება და მანამდე გავაკრა, ესე იგი შპალერი ისე როგორც მეზობელს აქვს გაკრული, მე ბოროტი ვარ. იმიტომ რომ მე არ ვიაზროვნე, იმიტომ რომ მე ნაღდობამდე არ დავედი. ჯეკ დორსი არის CEO იყო Twitter-ის, ეგეთი კაცი, რომელიც MagTech Giant-ების CEO-ებიდან ყველაზე ადამიანური არის, რატო რაღაც იოგასაც მიუყვება, რაც დღეში ერთხელ ჭამს და რაც ვიზუალურადაც ცუკერბერგვით როგორც არგავს. დღეში თუ ერთხელ ჭამს, ესე იგი ადამიანური წვერები არის. მოდი ეს უხეშად რომ ვთქვა, ყველაზე კეთილი ადამიანი შთაბეჭდილებას თავის ამოდიმე იმიჯში. კი, კი, და ეგეთ რაღაცას ამობდა რა. რო ადამიანები მიძგაშდნენ ინტერნეტ ეპოქაში, ბაუშები ხა ახალგაზრდები, მათთვისო ეგეთი რეალობა დგას, რომ Google-მაო პირობითად, Google-ი მათზე უფრო aware არისო, ვიდრე თვითონ არიან თავის თავზე. და ამ შესაბამისად, მასე თუ წავედითო, ყველაზე დიდი ასცენა სადაც შეიძლება მოხდეს და თან საშიშროებაო, რომ ჩვენ თავზე უფრო ნაკლები awareness-ი რო გვაქვს ვიდრე ტექნოლოგიებსო და როგორ ფიქრობ, ანუ აი ეს თუნდაც ისევ სინდისის ხაზი, სინდისი რო გავავარჯიშოთ და რო თუნდაც Google-ს აუყვეთ ჩვენ თავზე, რო ჩვენ მევიცოდეთ მინიმუმიდან რამდენიც Google-მა იცის, რა უნდა ვქნათ? Google-ს ვერ და წევი იმაში, რომ იმან იცის შენზე ის გარეთვისებები, რომელიც შენ გაქვს. გარეთვისებებში გულისხმობ გამოვლინებები. გამოვლინებების იმაღლე რაღაცა DNA-ში, რაღაც რაღაცაები. ანუ შენს, ასე ვთქვათ, სხეულებრივ თვისებებზე შეიძლება სანამ შენ დაიბადები, მანამდე უფრო მეტი იცოდეს ხელოვნურმა ინტელექტმა, იმიტომ რომ უკვე მოდელირება გააკეთოს იმეებში რაღაცა გენის დონეზე რაღაცები. მაგრამ შენ უნდა იცოდე ერთი რაღაცა, შენ არ ხარ შენი სხეული. ანუ ის რაც იცის Google-მა, ეს იცის შენ სხეულზე, მაგრამ ეს არ ხარ შენ. შენი მეობა არ დევს სხეულში. თუ შენ აიგივებ შენ თავს შენ სხეულთან, მაშინ შენ მოგივა ფრუსტრაცია.
იმიტომ რომ მაშინ შენიტყვი ეგეთ რაღაცას რომ მე ჩემ თავზე ვიცი უფრო ნაკლები ვიდრე Google-მა, აქედან გამომდინარე მე ვერასოდეს ვერ დავეწევი კომპიუტერს, მაშინ ჩემს არსებობას აზრი არ ქონია და ფრუსტრაციით შეიძლება თავიც მოიკლა კიდევაც. ამიტომ ეს კიდევ იმ კითხვასთან მიდის, სადაც წინაზე ვილაპარაკეთ, რომ სადამდე მივა საქმე, დაჩქარებულად უნდა მიხვდა იმას, რომ შენ არ ხარ შენი სხეული. ბრძენმა ეს იძადაც იცის, იმიტომ რომ თავის შემეცნების გზებია გავლილი ან რაღაც ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენ ახლა კაცობრიობა შევდივართ იმ ეპოქაში, რომ ის რაც გუშინ იცოდა ბრძენმა, ახლა უნდა მოასწრო რომ შენც იცოდე. შენივე გამოცდილებით. თუ არა და ნევროზი არ აქცდება. და საშინელი მომავალი დავხატეთ. ხო, სად ჩანს ეს უკვე? ჩანს იმაში, რომ მაგალითად აი გადჯეტები რომელთაც იზრდება ბავშვები. აი წარმოიდგინე გვერდს ხსნი იმაში, უბრალოდ ბრაუზერში. და ეს გვერდი ცოტათი ჭედავს. რას აკეთებ? არც ელოდები, აკენსელებ და სხვაზე გადადიხარ. ანუ შენ მიჩვეული ხარ, რომ რეზულტატი უნდა მოვიდეს ესე. სად მიდის შენი ფსიქოლოგია, რომ იმ ბუნებრივ პროცესზე, როდესაც რეზულტატი ესე არ მოდის, მე ჩემ თავზე გეტყვი. ყვები ხოლმე კიდევაც ჩემს ლექციებში ნახევრად იუმორით, რომ ჩემს ფლეიტის მასწავლებელს ვეუბნები, ეთქობა, იდიოტი ვარ, არ გამომდის რაღაცას მასწავლის და 4 დღე ვაკეთე და ვერ გავაკეთე და ის მეუბნება 21 days. 21 დღე უნდაო, მაგასო და შენ 4 დღეში უკვე გადაწყვიტე რომ დებილი ხარო? და ხვდები როგორი მომენტი არის, მე ამ დროს მივხვდი რომ ტუტუცი ვარ. გავტუტუცდით. გავტუტუცდით, იმიტომ რომ მე მინდა რომ აი ესე წამოვიდეს რეზულტატები. ანუ მე ვერ ხვდები რომ აქ არის ბუნებრივი პროცესი, რომ რაღაც რაღაცები უნდა მშვიდად უნდა დაალაგდეს და მე ამას უნდა ვაცადო. ოკეი? ამიტომ ჩვენ მივიღებთ თაობას, რომელსაც უეჩქარება და ამ თაობას ექნება რაღაცა სწრაფი გადაწყვეტილების უნარები, რომელიც ფაქტურად მარტო ზომბებისგან გვინდა ჩვენ რო სწრაფი გადაწყვეტილება მიიღოს, თორე შეგნებული გადაწყვეტილება, ანუ მისი არსში გატარებული გადაწყვეტილება, რომ ესე იგი მოუთხოვოთ ამ ადამიანს, ამას უნარიც კი არ ექნება, ნერვებიც კი უნტყუნებს ამ. თან იმ სისტრაფეში მაინც კომპიუტერთან ხო ვერ აყვება, მაინც ჩამორჩება აუცილებლად და ამიტომ აზრიც აბა რა აქ მაშინ მის. რა თქმა უნდა. ხო, რა თქმა უნდა. ამიტომ ფრუსტრაციას გამოიწვევს ეს. სერიოზულ ფრუსტრაციას გამო ოღონდ ამატებ, ფრუსტრაციას გამოიწვევს გოიმებში. იმიტომ რომ ბრძენ ხალხში ეს ფრუსტრაცია არ მოხდება. ის მიხვდება ბრძენი ადამიანი, რომ ამისი აუტსორსირება არც უნდა გააკეთო ხელოვნურ ინტელექტს. ის შენ უნდა დაიტოვო. რა შეეხება ტექნოლოგიური მომენტი ახლა სიტყვაზე? აი ეგ როზივათ, რამდენი ტექნოლოგია არის ჩვენს გარშემო. აბა მიკროფონები, აბა კამერები, აბა შნურები, აბა პულტები. ესენი უნდა წაიღოს კიდევაც. ამისთვის არის ეს. რატომ? იმიტომ რომ ამაში ჭკუ არ მოეკითხება. ხო? ოპერაციული კამერა არის დამკვირვებელი. აი ხა რამდენს ვლაპარაკობ და გვაკვირდება. მაგრამ იმის გამო რომ იმას მეობა არ გააჩნია, რითაც ტოლობის ნიშანს დასვავს ჩემს ნალაპარაკებსა და მის საკუთარ აზრს შორის, იმიტომ რომ საკუთარი აზრი მას არ აქვს. აქედან გამომდინარე ხოფტები როგორ თემა არის? კი. მიყუროს და მიყუროს. რო გაიხედოს, რაც ისრულებს ლაპარაკობენ ესენი უბრალოდ კამერა. ზუსტად. ზუსტად. თუ მას გაუჩნდა საკუთარი აზრი, მაშინ მას ექნება პრეტენზია რომ არჩევნებში წავიდეს. ხო, მაშინ უკვე ჩვენ გავოდით რაღაცა სხვა რეალობაზე, მაგრამ მე ვამბობ პროექტ რო არც მოვა არასოდეს. მე მეცაც გეტყვი. ერთხელ კონფერენციაზე რო ვთქვი ეგ ამბავი, რომ ეგეთი დრო დადგება მეთქი, მაგრამ კომპიუტერი ადამიანს ვერ წაართმევს, სინდის ვერ წაართმევს, აღფრთოვანებას ვერ წაართმევს, აი რაღაცის მომენტებს. ერთი დიდი კაცი მოვიდა ამ IT კომპანიიდან და იმან მითხა, რა თქმა უნდა შენ სწორი ხარ. რა თქმა უნდა კომპიუტერი ამას ვერ წაართმევს. But we can fake it. ჩვენ შეგვიძლია რომ გავაყალბოთ. გარასე გავაყალბოთ იმას კი არა შეიძლება. გავაყალბოთ ისე რომ ჩვენ გავაკეთებთ ისე რომ გოიმი ამას ვერ მიხვდება. ხო. და ყველაზე საზეზღრობა იცი რა არის სამყაროში? ეგრეც უნდა იყოს. გოიმი ვერც უნდა მიხვდეს. ხოდა გოიმობა თან დიაგნოზია, აბა ეგრე გამოგვდის, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში გოიმი არის ის მომენტი, რომ შენ თუ არაცნობიერი ხარ და შენ თუ გადაწყვეტე რომ მოსულა რომ შენ გააგრძელო ცივილიზაციაში ყოფნა არაცნობიერად, შენ ჩაირეცხები. რა შენ ჩაირეცხები? კი არა შენ რომ მოკვდები, არა შენ გამოგიყენებს სხვა. Всё. და ესეც უნდა იყოს, იმიტომ რომ ბუნებრივია ეს. ხო. ხო, თან რაღაცნაირად შეიძლება შენი არჩევანიც არო იყო ვიღაცაზე დამოკიდებული და არიაზრონო, ხო შეიძლება გირჩევნია და იძახი რომ შენ გადაწყვიტე ჩემ მაგია. ეგ არის სულით მონობა. და რაღაცა პროცენტული მაჩვენებელი, დაუშვეთ ისევ ამ
ამ გოიმების მთელი მოსახლეობა რო ავიღოთ სამყაროსი, რაღაც სულ ერთი და იგივეა დაახლოებით, თუ იცვლება თუ აი მაგალითად ეხარა ტექნოლოგიებზე რაც ვისაუბრეთ, ეს ამ გოიმების პროცენტულ რაოდენობას გაზდის ან შეამცირებს. ორი რაღაცა მოხდება. რა თქმა უნდა, შეგნებულების თქვათ პროცენტულობა გაიზრდება, იმიტომ რომ გაიზრდება? რატო იცით? იმიტომ რომ შეგნებულობა არის შეუქცევადი პროცესი. შეგნებული გავხდი და მე ისევ შეუგნებელში წამოვედი არ არის. ანუ ერთხელ თუ მე შეგნებული გავხდი, ისე ის უკვე მეობაში მიწერია მე, ამიტომ ეს შეუქცევადი, ამას მარტო მოემატება და არ დააკლდება. და მეორე, სამყაროს ამდენი გოიმი აღარ დასჭირდება. და უბრალოდ ის იმას ნიშნავს, რომ აღარ დაიბადება. საჭირო აღარ იქნება დაბადება, ხვდებით? ან რაღაცა კატაკლიზმებში მოყვებიან ეგრევე. ხო, იმიტომ რომ ამას გააკეთებს ტექნოლოგია და თუ ტექნოლოგია გააკეთებს, მაშინ ბუნებრივად რაღა გვინდა. ხო, თუ მთელი სამყარო ეგრე ტექნოლოგია. ცუდ რაღაცას ვამბობ, მაგრამ ხო ხვდებით, თქვენ რო წახვედით ღარიბ ქვეყანაში და რო ეკითხოთ ოჯახს, რომელსაც ყავს 10 ბავშვი, რატო ყავს 10 ბავშვი? შენ ხო გონია რა, იმიტომ რომ კონტრაცეფცია? არა, იმიტომ რომ ის ამბობს, რომ იმიტომ რომ ამ ბავშვებმა მე უნდა მარჩინონ. ხო. და შენ თუ აღარ აქვს მაგის პრობლემა, იმიტომ რომ ტექნოლოგიები ამას გამა, მაშინ 10 ბავში აღარ გეყოლება, შენ ჩვეულებრივად იმიტომ რომ აღარ გააჩენი. მაგიტომაც არის განვითარებულ ქვეყნებში, რომ რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. ბევრად ნაკლებია შობადობა, ვიდრე რა თქმა უნდა. მესამე სოფლიოს ქვეყნებში. რა თქმა უნდა, ეგრე არის. თუმცა მანამ სანამ ეს მოხდება, შენ გაქვს მეორე რისკი, რომ ცივილიზირებული ქვეყნების პოპულაცია წავა ქვემოთ და ისინი გაიზრდებიან ზემოთ და ამ შემთხვევაში ამათმა თუ დემოკრატიის დროშა აფრიალეს, რაც იმას ნიშნავს, რომ უმრავლესობა არის გადამწყვეტი, მაშინ გამოგდის, რომ სადმე დიხარ აღარ გაიგია. მაშინ ნიშნავს, რომ ომი გარდაუვალია. ჯიჰადი გარდაუვალია როგორც პრინციპი. ხო. ყველა ტრეიდერი სიტყვა. ეს ცენზურაც მაინტერესებს. ეხა თავისუფლებაზე რაღაცები ვისაუბრეთ და ცენზურა და მithumetes ეხა ინტერნეტ ეპოქაში და წეგან რა თქვი სოციალურ ქსელებში კიდე უფრო ძაფრად დადგა. იქი არა წინა სტუმრები ძახდნენ ხო მეტას გადაწყვეტილება უპრეცედენტო რომ რუსების მიმართ აგრესია რომ მოსულათ რა ეგეთი დაამატესო რა. ეგ ძალიან საგიჟეთია და არაფერში არ ჯდება არ ვიცი ჩემთვის ან წარმოუდგენელია, მაგრამ ფაქტია რომ აქამდეც კი მივედით და როგორ ფიქრობ აი მაგ კონკრეტულ რაღაცა რაი ცენზურა, თვითცენზურა ისედაც ინდისი შეიძლება დავარქვათ, მაგრამ აი ტექნოლოგიურ და ინტერნეტ ეპოქაში და ინტერნეტში რას ფიქრობ, ანუ როგორ საით წაგვიყვანს და ანუ ისევ რა სადღაც განვითარების რომ გზაზე არის პლუსი და სად მინუსი. მე ისევ იმ სტრუქტურას დავუბრუნდები. კაცობრიობას ჯერ ვერ გადაუწყვეტია რა არის მორალური და რა არის ამორალური, რა არის კეთილი და რა არის ბოროტი. და ცხოვრება ჩვენ გვიყენებს სწორედ წინ იმ კითხვებს, რო აღარ არის ამაზე ფიქრის დრო. ეხლა მე უნდა იაზროვნო და ეხლა მე უნდა გადაწყვიტო რა არის კეთილი და ბოროტი. იმიტომ რომ ჩვენ აღმოჩნდით ეგეთ რეალობაში, რომ ყველაფერი კეთილი და ყველაფერი ბოროტი ვერ იქნება, ანუ ფარდობითი არ არის კეთილი და ბოროტი. მეორე, კეთილი და ბოროტი ვერ იქნება ვერცის რო ვიღაცამ იმპერატიულად თქვას, რომ ეს არის კეთილი და ეს არის ბოროტი, აბა მაშინ სადღა არის გამოსავალი. და აი ეს მესამე წერტილი, რომელსაც მე ვამბობ სინთეზური წერტილი, ჯო მაშინ ეს უნდა დაიბადოს მარტო განსაკუთრებულ ადამიანების შორის, რომ თურმე მე ჩემი თავისუფლებით ვიარე და გავედი წერტილზე, რომელიც ვაღიარებ, რომ ეს გავს იმ წერტილს, რომელიც შენ შენი თავისუფლებით იარე, მაგრამ შენ შენი თავისუფლება შეზღუდე, მე ჩემი თავისუფლება შევზღუდე, შეგნებულად შევზღუდე და აი ამ შეზღუდვის მერე გავედი სწორედ იმ რაღაცა ერთ წერტილზე. და ასეთი ადამიანები გააკეთებენ ახალ კულტურას. ეს ცივილიზაციურად სხვა კულტურა არის, ეს არის არც ლიბერტარიანიზმი არის, ერთ არც ტრადიციონალიზმი არის, ხო? ეს სულ სხვა კულტურა არის, რომელსაც ცალი ფეხი აქედან ამაში აქვს ჩაყოფილი, მეორე ამაში აქვს ჩაყოფილი. ორივედან იკვებება. მაგრამ ორივე მხარე ეს არის ნახევრად ჭეშმარიტებები. ამიტომ აქ უკვე გაფილტრულ მდგომარეობაში აქვს. მაგრამ აქ ვერ შევა ნებისმიერი ადამიანი. შენ არ შეგიძლია რომ მე გადავწყვიტო რომ მე ჩავჯდე და ვიყო ამ კულტურის წევრი. არა, ამ კულტურის წევრობა შენ უნდა იმსახურებდე შენი შეგნებით. ამიტომ გამოდის რომ შენ რაღაცა შენ გექნება რაღაცა სუპერ კულტურა, რომელიც ვიღაც მთელი სამყაროს შეიძლება იყოს გარედან გაუგებარი, შიგნით ამათ კონდეთ სამოთხე იმ გაგებით, რომ ამ ყველას ერთ ესმის ერთმანეთის და ესმის არსობრივად და არა ფორმით. ეს არ არის ესპერანტოს ენა, სადაც მოდი შევთანხმდეთ, რომ ყველანი არჩენი არჩემი. ესპერანტოს ეძახი არჩენი არჩემი. არა, აქ არის ეგეთი კულტურა. შენიც და ჩემიც, იმიტომ რომ ჩვენ ვამდიდრებთ ერთმანეთს, და ჩვენ ტოლერანტულები კი არა ვართ, არა უფრო შორს წავედით, ჩვენ გავუგეთ ერთმანეთ. ტოლერანტული რა ნიშნავს? ვერ გაგიგე, მაგრამ აი ჯანდაბასი ყავი. ხო. მაგრამ გავიგე ნიშნავს იმას, რომ ბიჭო, გიჟდები შენზე. ხო. როგორიც ხარ იმ ვარიანტში.
მე არ მჭირდება რომ შენ უკრავდე და მღეროდე ჩემნაირად. შენ როდესაც მღერი ხარ და უკრავ შენნაირად მაგაზეც ვგიждები. იმიტომ რომ მაგ ფორმით განსხოვების მიღმა ჩემ არსის იდენტობას მაგაშიდაც ვხედავ მე. აუ რა მაგარია. და მანდ უკვე 64 არის. აი ამას რო კითხო რა ქვია შოთა რუსთავის მგელი კრავი ერთად არიან და არ მტრობენ. ერთად ძოვდეს. ხო, ესე იგი ნიშნავს რომ ის ერთობას განიცდიან. მიუხედავად იმისა რომ თვისობრივად და ტემპერამენტულადაც სხვადასხვა ცხოველები არიან. და ჩვენ მომოთ ეგეთ რაღაცას. შეიძლება ცივილიზაცია წავიდეს სხვანაირი მიმართულებით. მე გეტყვი, თუ წავიდეს სხვადასხვა მიმართულებით, მაშინ დაღუპვისკენ წასულა. ცივილიზაცია მოუწევს რომ ამ მიმართულებით წავიდეს. იმიტომ რომ ჩვენ თუ დღეს ვამოთ რომ დასავლეთში არის პრევალირებს აი ეს რაღაცა თავისუფალი თავისუფლების მომენტი და აქ კიდე პრევალირებს ტრადიციონალური მომენტები ჩვენ ეს აი ეს ნელ-ნელა მივა ჩემ მტერს ეს რო ახლოს რომ მივა იქ რა მოხდებ გასაგებია ტელევიზორი გაჩართე და ნახტე მივხვდები რა იმიტომ რომ ესენი ერთად ვერძოვენ მაგრამ აი ამ ელვას საბოლოო ვარიანტი აქ უნდა დაიბადო სინთეზური აზროვნება. მაგრამ კი არა, გავაგრძელებ ამ იმას. აა თითქოს ყოველ შემთხვევაში ჩემთვის ესე არის, რომ კაცობრიობის დაბადებიდან დღემდე სულ უფრო წინ მივდივართ ამ სინთეზური აზროვნების ჩამოყალიბებაში და არასოდეს უკან ნაბიჯს არ გქონდა. ნუ პატარ-პატარა ნაბიჯები შეიძლება უკანიყო რაღაც წლები, რაღაც მოვლენები, მაგრამ მთლიანობაში მაინც აქეთკენ მივდივართ, ხო თითქოს? კი. კი, ცალსახად. ხო. და გარდაუვალია. და მე აქ ვიტყვი ეგეთ რაღაცას. შემოვიდან ცნებას, რაც ახლა თქვენი ნათქვამიდან წამოვიღო, რომ არის დროის სული. აი დროის სული არის ის, რომ შენ უნდა მიხვდე, რომ არა მეც მე ვარ. აი შემდეგი ეპოქის სული რა არის? თუ შენ ამ სულის კვეთებაში მიხვდი, ესე იგი მანამდე რა ეპოქიდან მოდივართ, რომ ამას ინგლისურად ვიტყვი, რომ it's not wrong, it's just different. რო ეს არის არა ცუდი, არამედ განსხვავებული. მაგრამ ეხლა შევდივართ კიდევ უფრო ახალ ეპოქაში. შესაძლოა ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ ისიც მე ვარ. ეს კიდევ უფრო მაღალი დონეა. ისიც მე ვარ ნიშნავს, რომ მტრობა საერთოდ აღარ უნდა იყოს. მიხვდი? კი, როგორ არის? აი ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს. აქეთკენ რო არ მიდიოდეს, ესე იგი ეპოქის სული, მაშინ კაცობრიობა ჩამორჩება ამ ყველაფერს. ამიტომ არსებობს რაღაცა თითქოს და ობიექტური რაღაცა ეპოქის სული, ვიღაცები ამ შტეფსელში ერჩობა, ვიღაცა ვერ ერჩობა, ვიღაცა ჩამორჩება და ვიღაცები გაქრება. იმიტომ რომ იმ დროში ვერ დაიმკვიდრა ადგილი. ხო გესმით რა ზეცაუბარი, ხო? აქ რაღაც თითქოს შემდეგი ნაბიჯი ყველაზე რეალისტური ამ ეს კონცეფცია, ამ კონცეფციამ რო გამოიმარჯოს არის ადამიანის გაციფრულება. შეგძლება ეგეთი მაგ, სადაც ანუ რაღაც თითქოს ნაბიჯი გვაკლია ერთი, რა ნაბიჯიც არ შეიძლება შეეული არა ცხელს გვიშლი შეიძლება ის მოცემულობა რომელიც არ წარმოგვიდგენია ჯერ იქ რა იქნება. ეგ არის რაც ამ რაღაც ახალ ეტაპზე აგვიყვან, სადაც დაიკარგება ჩემი და შენი აი მაგ ყველაფრის მნიშვნელობა. გაციფრულება რაღაცა შემეშინდა ახლა რაღაცა ისე თქვით. მე პირდაპირ საშიშია რო გაციფრულება? მოდი ესე მივდგეთ. მე ვამბობ ეგეთ რაღაცას, გაციფრულება საშიშია თუ აღევე ამ გაციფრულებას. ანუ მე ვამბობ რომ გაცი უნდა იყოს რა გაატანო გაციფრულებას. და მე ვამბობ უნდა გაატანო ყველაფერი რაც არის მექანიცისტური. მაგრამ აზროვნება უნდა დაიტოვო. არა, დაუშვათ სხეული რო გავაყოლოთ გაციფრულებას. არა, ვერ გააყოლებ. კიდე გითხრა რატო? ხო. იმიტომ რომ სხეული არის ის, რაც გიდასტურებს ეგარი თუ არ არის. ინსტრუმენტია, ანუ რა თულია? კი. კი. იცი როგორი თემა არის? შენ შეიძლება ჭურჭელია, სადაც ასხია და შეიძლება აზროვნება არ გეყოს იმისთვის, რომ განსაზღვრო სინდისიერი არის ეს თუ არა აქტი, მაგრამ ცრემლი რო წამოგივა, აი უკვე ფიზიკურად წერტილი დაესო აი მას. ხტები ცუდი მაგათი. არა, აბსოლუტურად. ანუ რო აგიჩქა. ანუ შენ მოდი ეგეთ რაღაც არის. ლაბორატორიაში ცდას რო ატარებს, ესე იგი მეცნიერი, იმას 250 ჰიპოთეზა აქვს თავში. მაგრამ რეალობის რეალიტი ჩეკ, ხო, ესე რეალობის გაკვეთილი მოდის ფიზიკურიდან. რატო? ნახე, კიდევ ფილოსოფიურად გაგიყვან. იმიტომ რომ ფიზიკური სამყარო არის სამყარო, რომელშიდაც კანონზომიერება გაწერილია თავისთავად ფიზიკურ დონეზე და მასში თავისუფალი ნებით აღარავინ აღარ ერევა. ღმერთი ფიზიკურ სამყაროში არ ერევა. ამიტომ ამ სამყაროს ეძახიან მყარს, იმიტომ რომ მყარია. ხვდები რის თქმა? სამყარო რატო არის ეგ სიტყვა სამყარო? იმიტომ რომ მყარობა არის.
აი თუ შენ მყარობას მიადებ ცხვირს და ის გაგილაწუნებს ცხვირში, მყარობიდან წამოღებული სიბრძნე არის ყველაზე მნიშვნელოვანი სიბრძნე. იმიტომ რომ ის მყარია და ამ მყარზე უნდა აშენო მთელი შენი კოშკი. ეს მყარობა არის შენი საკუთარი გამოცდილება, რომელიც გარედან როგორც ფიზიკური სამყაროდან მოგდის. მიგახვედრე ხოლმე თქვენი. ამიტომ შენ თუ მოიცილებ ამას ფიზიკურ სხეულს, მაშინ გამოდის რომ შენ ვერ ინკარნირდები წესიერად, შენ უკვე შენი გამოცდილებას ვეღარ აგროვებ. აი წარმოიდგინე მაგალითად, ეხლა მე რო ვამბობ რომ ვუკრავ ფლეიტაზე და ფლეიტა რომ მიბრუნებს მაგალითად ბგერას და მე რო ვცდილობ რომ ეს ბგერა გავათბო და ეს არის ჩემი და უკვე ინსტრუმენტის ურთიერთობა და აი ფიზიკურს ვეხები, ამ ურთიერთობაში მე იღვიძებს ჩემში ფანტაზია, რომლითაც მე ვრეალიზირდები და ჩემი მეობა გამომაგარეთ. შე რო ეს ინსტრუმენტი წამართო და შე რო მითხარო, ანდრო, შენ მითხარი ნოტები, რა ნოტები დაუკრა და მე ამ ნოტებს დავუკრავ, მაგრამ მე რო ფიზიკური შეხება არ მქონდეს ამასთან, იმაში მე ჩემს მეობას უკვე ვეღარ ჩავდებ ისე როგორც მინდა. მესმის, ოღონდ აი უბრალოდ წარმოვიდგინოთ, თუ არის შესაძლებელი, არ ვიცი, მეც ხა ჩამოვაყალიბებ იმას ას. ეხლა ჩვენ რასაც ვამბობთ, ეს ხო არის სეტი, მოცემულობა. ანუ ვამბობთ, რომ ერთადერთი რეალური მოცემულობა არის ეს მოცემულობა, სადაც მუდამ ყველაფერი ასე უნდა ხდებოდეს. ანუ მუდამ უნდა იბადებოდე ადამიანად ამ სხეულში, ჩვეულებრივ სხეულში და მუდამ უნდა გადიოდე ამ გზას. სხვა მოცემულობა ამ თამაშს აქვს მარტო ეს წესი. მოდი ასე ვთქვათ. მაგრამ იქნება არსებობს სხვა კარი, რომელ კარშიც თამაშის წესები ესე ზოგადად შეიძლება იგივე იყოს, უბრალოდ არ ჯერ იმ კარებში, იმის გამო რომ არასოდეს შევსულართ, არ ვიცით რა სიტყვებით უნდა გადმოცეთ ის კითხვები, რაც იგვიჩნდება. ავიგე, არ უჩით და არ უჩით და კარები არ გუნახი, არ გუნახია. არა, დაშვების დონეზე. და არა, დაშვების დონეზე დაუშვებ ყველანაირ n განზომილების, რა, დაშვების დონეზე იცი რასაც რას დაუშვებ, იცი? რომ მაკარებში არის კიდე კარები, რომ იმ კარებში არის კიდე კარებში, კიდე კარებში არის და ეს ყველაფერი კიდე დაუსრულებელი კარებია. დაუსრულებელი კარები არის, ან კარები, რომლებიც თურმე ტრიალდება და პირველი კარები იხსნა. ისიც ჯერა თქვენ. მე ეგეთი რაღა ეგეთი ფანტაზიები შემელია, მაგ ფანტაზიებს გავყვე, იმიტომ რომ, რა ვიცი, მე კინოს რო ვიღებდე რა, რეჟისორი რო. მაგრამ ჩემთან მიმართებაში მე მაგას არ ვაკეთებ, შემთხვევით მიმართებაში ვაკეთებ ეგეთ რაღაცას. ანდროჯან, შენ რო უყურებ რაღაცა მოვლენას და შინით რო გიტოკებს რაღაცას. ეს რო გიტოკებს, საიდან მოვიდა? შენ გადაწყვეტე თუ თავისთავად გიტოკებს. ანუ მე მაინტერესებს რა არის ჩემში თავისთავად. ჩემში თავისთავად თუ გავშიფრე, მაშინ მე ყოფილი ვარ ის. და მე ვამბობ რომ ამის იქითკენ ღმერთი ვეღარ იქნება. აგერ ვაპარაკოთ რომ შეუძლებელია ჩემი სინდისი იყოს სხვა და ღმერთი იყოს სხვა, იმიტომ რომ თუ ღმერთს არ მოსწონს ჩემი სინდისი, მაშინ ის უსინდისო ყოფილა. ტექნოლოგიური ეშმაკის ადვოკატი. არც ვამბობ რომ ის წერტილი ამ კარებს სადღაც, ანუ სწორედ იმიტომ არის ღმერთი, რომელიც ვარ ჩვენ და ამ შემდეგ რამდენიშვნელობა აქვს ამ ყველაფერს, არნიშნავს იმას რომ ამ კარებს სადღაც დასასრული რომ არა აქვს. ამიტომ ის გჯის ან ზემოდან რაღაცნაირად გვიყურებს. არა, ნახე, ხო, მე რა არ მომწონს თქვენს კოსმოგონიაში გეტყვით. თუ კი ობიექტურობა ყოფილა ტრანსცენდენტული და ის არ არის იმანენტური, ნიშნავს რომ მე იმას ვერ ვგებულობ, მაგრამ თურმე ყოფილა გაუგებარში. ანუ არის გაგებულობის სივრცე, რომელსაც მე აღვიქვავ და თურმე ჭეშმარიტება ყოფილა ამ სივრცის მიღმა, რომელსაც ვერ აღვიქვავ. მაშინ ეს ჭეშმარიტება სულ რო ცხვირწინ დამიდო, ვერც დავინახავ, იმიტომ რომ აღქმის მიღმა და მაშინ ეგეც ჭეშმარიტება არც მაინტერესებს. ამიტომ მე მაგას არ მიყვები. მე არც ვკითხავს ხალხნო, გამაგებინეთ რა არის ჭეშმარიტი. არა, მე ვამბობ ეგეთ რაღაცას. ხალხნო, მე ვაფშე თქვენი აზრი არ მაინტერესებს, მაგრამ შიგნით მე ანდრომ უკვე ვგრძნობ, რომ შიგნით რაღაცა მაქვს, რომელსაც არ ვევასები. და ეს შიგნიდან მომდის, გარედან არ მომდის. და მაინტერესებს რომ ის რას მერჩის, რა უნდა იმას. და იმას მიუყვები, მე იმის დეშიფრაციას მიუყვები. და თუ ის გავშიფრე, მაშინ მე სხვა აღარაფერი აღარ მაინტერესებს. შენ რომ მითხარო, ანდრო, შენ კი გაშიფრე შენი თავი, მაგრამ ობიექტურობა კიდე სხვაგან არისო, მე გეტყვი, მე მაინც არ მაინტერესებს შენი ობიექტურობა. შენ თუ შეინახე, იმიტომ რომ მე მაინტერესებდა მარტო ჩემი თავი. მესმის, რასაც ამბობთ, ოღონდ ჩემთვის ყოველ შემთხვევაში არის, რომ ერთი კითხვა არ არის, რომელზე პასუხიც არის ყველა პასუხი. მგონია, რომ ერთი თავი რო დასრულდება, შემდეგ ოღონდ ეს ნეგატიური შეგრძნება, ნეგატიური განცდა არ არის. ის, რომ რაღაც წერტილთან მიხვალ და ამ წერტილში გაშიფრავ საკუთარ თავს, ეს ახალი შიფრი მოგცემს ახალ შიფს, რომლითაც ახალ თამაშს დაიწყებ და ახალ რაღაცას გაშიფრავ. მე ერთ რამეში არ გეთანხმები თქვენ. კი ბატონო. თქვენი კოსმოგონიით, ყველა ღმერთზე და ყველა მაღალ ცნობიერებაზე უფრო მაღლა, თქვენ დააყენეთ დრო.
იმიტომ რომ თქვენ თვით რომ ყველაფერი ხდება დროში და რა წერტილზე და წარნა გახვიდეთ დროში მაინც აგძელებ. მე კიდე გეტყვით უგუღმა. ცნობიერებაში შიგნით ხდება დრო და არა დროში ცნობიერება. და მე გეტყვით ხვანაერთ რომ თუ თქვენ გაიგეთ ვინ ხართ, მაშინ დრო კარგავს ფუნქციას. კე? და დრო ხრება. ანუ აბსოლუტური დრო და ერთი და იგივე არის ჩვენთვის. მე მამარდაშვილის სიტყვებით გეპასუხოთ. დრო ეს არის განსხვავება ჩემსა და ჩემს თავს შორის. და მსგავსება ჩემსა და თქვენ შორის არის სივრცე. როგორც კი მე ამტოლობას ვაცნობიერებ, დრო და სივრცე ხრება. და მე ვხვდები, რომ დრო და სივრცე იყო ილუზია, შექმნილი იმისთვის, რომ მიმხვდარიყავი ვინ ვარ. თორე რა წამსაც მე გავხდი ვინც ვარ, დრო და სივრცე მივხვდი რომ ყოფილა ილუზორული. ტექნოლოგიური ის რა თქვი წერან ერთი კითხვა მაქვს ხეულზე რა თქვიან დრო. სხეული რომ არ უნდა გადავაგდოთ, იმიტომ რომ ინსტრუმენტია და ძალიან ბევრი ინფორმაციას ვიღებთ, რომელიც მე თუნდაც აი სინდისამდე მივა. ტექნოლოგიურად ეგეთი კითხვა იმ კაცმა რაც დაგისვა იმ კონფერენციას დაახლოებით იქნება გავაყალბოთ. იმიტომ რომ ეგ ყველაფერი საბოლოოდ ნეირონებთან მიდის ჩვენგან შესული ინფორმაცია და ტვინიეს ნეირონი კიც უკვე გვეწევა და შეიძლება მალე მოხდეს. ხო და იქნება იქნათ რომ სხეული აღარ დაგჭირდეს ეს რაღაც და გავიკეთებთ ამ რაღაც იმას გადავალთ მეტავერსი თუ რა ერქმება და როგორ შევიგძნობ იქაც დაუკრავ ბანსურსთან ისე ამ ხელებით რომ იგძნობ ზუსტად ისე როგორ თითებით ხო ხდები ანუ ინფუტი შეგვიძლია ალბათ გავაყალბოთ და თუ ვერ გავაყალბებ და თვლი რომ ეგ ინფორმაცია არასაზრულ ყოფილი იქნება იმისთვის რომ ძალიან კაი კითხვა არის ძალიან კაი კითხვა არის და მოდი გავყობთ რა შენ რომ ჩაგაგდო ეგეთ რეალობაში რომ ნახევრად მძინარე მდგომარეობაში წახვიდე ამ დროს ისე სიზმარში ხარ რა ოღონდ ამ სიზმარში შენ ხარ რა ვიცი მე ჰარი პრასად ჩაურასია უკრავ იმიზე დავატირე ხო? ანუ ხო ხვდები როგორი მომენტი არის შენ საერთოდ არ გაქვს პრობლემა სხეულთან მიმართებაში მეცადინეობა არ გჭირდება შენი ფანტაზიაც წყალწყალა მირბის მირაკრაკებს და ეგრევე უკრავ და ესე მთელ ამბავში ხარ ხო? ხო ხო წარმოვიდგინე წარმოვიდგინე ხო მაგარი კაისის მარი არის რა ნახე როგორი ამ დროს ეს ჯოჯოხეთია ხო. იმიტომ რომ რეალურად დაკვრის მომენტ, დაკვრის მუღამ ის კი არ არის, რომ შენ დაუკრა და ეს ფანტაზია გამოხატო და გამ არა, სანამ ამას შენ გააკეთებ, შენ სამყაროც გეჯაჯგურება, ფლეიტაც გეჯაჯგურება, შენივე თითებიც. შენ кайფს ნახულობ არა იმაში, რომ შენი ფანტაზია გამო, ასე ვთქვათ, გამოაგდე გარეთ და შენ რაც გემღერებოდა ის იმღერე. არა, кайფი მოდის იქიდან, რომ შენ დაიმორჩილე შენი სხეული. შენ მას სხეულმა დაიმორჩილა შენი ინსტრუმენტი. მიხვდი, შენ იერარქიულად აეწყვე და შენ ამბობ ეგეთ რაღაცას ბოლოში. აი ამ თელს იერარქიაში ყველგან ჩემი მეობა არის და ყველგან ყველა წერტილზე სადაც არ დამიდებ თიც არის იყოს ნება ჩემი და სუფევა ჩემი. რატო? იმიტომ რომ ის ფლეიტა ჟღერს როგორც მე მინდა, ისე გამოდის როგორც მე მინდა და შენ თუ ამას ყველაფერს მომიცილებ და მარტო ფანტაზიაში დამიტოვებ ამ ყველაფერს, მაშინ მე კასტრაციას მიკეთებ. მაშინ მე რეალიზირებული ღმერთი კი არ ვარ. მე სიზმარში გამოკეტილი მოფანტაზიორე ტიპი ვარ, რომელსაც უცებ შიგნით გაუჩდება ეჭვი. ხომ არ მე სიზმრება? და ტკივილი რომელიც მოვა იქიდან რომ მე ვარ ღმერთი რომელიც დაეჭვდა ხომ არ მესიზრებავ იცი ეგრევე რას გამაკეთებინებს მომენტალურად ფიზიკურ სამყაროს შევქმნი რომ ჩემ თავს დაუნდკიცო რომ არ ამეს მე არ მესიზრებ მიხვედი იქამდე რატო შეიქმნა სამყარო რომ ღმერთმა შეიძლება საკუთარი თავი ხო და ახლა ღმერთს გაუჩდა ეჭვი რომ ეს ყველაფერი ჩემში შიგნით ხო არ ხდებაო და ამიტომ მას მოუნდა რომ გარედან შეემეცნებინა საკუთარი თავი და გარეთ უკვე უნდა გაეშვა ისეთი ცნობიერება, რომელიც არსით იქნებოდა თვითონ, მაგრამ მეხსიერება არ ექნებოდა და თავისუფალი ნება ექნებოდა და ეგ ხარ შენ. კაი პასუხიც იყო. და ისო მარცხენელზე დაბრუნება უკან. სადაც საწყის წერტილი არის ის, რომ სადღაც ეჭვი გაჩნდა და ამიტომ ჩამოხვედი, ჩამოვედით, ან გაჩნდა კითხვა, მოდი ესე ვთქვათ. გაჩნდა კითხვა და ამ კითხვებს უამრავ კითხვას, მილიარდობით კითხვას ჩამოვაყოლე ფიქრები. მილიარდი ადამიანი. მილიარდი ადამიანი, კი, ეს ფიქრი ადამიანი არის ამ შემთხვევაში. უკან დაბრუნებული ამ სწორი პასუხით, მოდი ესე ვთქვათ, რომ ამ ყველაფრის გააზრებით, ისე უბრუნდები საწყის წერტილს, სადაც ისე ეჭვი არსებობს. არა. არა, ტყილია ეგა. როდესაც შენ გაიგე, ხო, შენ იქ უკვე უეჭველობაში ხარ. იმიტომ რომ ის კონკრეტული წერტილი ის გაიგე. და რო გაიგე, უფრო მეტიც დაგემართა. გაგეხარდა. აჰა. ნახე რა საინტერესო მომენტი არის. რო გაიგე, რატო გაგეხარდა? კაი, გაიგე, გაიგე, მე რა, კომპიუტერებს რო უთხრა ხლა აუდრის ხუთს რა გაეხარდა? არა. მარა შენ რო გაიგე, ან რო შეძელი. აჰა. გაგეხარდა.
რახერ რა საინტერესო მომენტია, ესე იგი გამოდის რომ ჩემი ცნობიერება დაეჯახა რაღაცას, იქ რაღაცები გარკვია, გაუტოლა, ბმა იპოვა გარე სამყაროსა და შინაგან სამყაროს შორის, თქვა რომ ვაიმე, გავიგე და თქვა რომ დღეს რა ბედნიერი ვარ. იმიტომ რომ სისრულის შეგრძნება მოუვიდა მას, ხო? სისრულის შეგრძნება ნიშნავს, რომ всё, ამის იქითკენ უკვე კითხვა აღარ არის. აი, შეიკრა ეს ყველაფერი. წერ სიხარული მოაქვს ამას. აქედან გამომდინარე, ვამბობ, რომ ამ ფრაქტალში უკვე მორჩა ყველაფერი. ამ ფრაქტალს აღარ სჭირდება, რომ კიდე რაღაცა სხვა იყოს. სხვა იქნება იმ შემთხვევაში, თუ კი სხვა კითხვა არის გადაუწყვეტელი. კი ბატონო, იმას აქვს. მაგრამ თუ კი თქვენ ჰიპოთეტურად ითქვით, რომ ყველა კითხვაზე რომ ყველა პასუხი რომ მივიღო, მერე რა ხდება? ჩემი პასუხია, მერე აღარ იქნება მერე. გასაგებია. ანუ სასრული ზუსტად სასრული. ანუ მე ვამბობ, დრო გაჭდა, იმიტომ რომ გაჭდა ეჭვი. გასაგებია. და პასუხგაუცემელი კითხვა. როგორც კი კითხვას პასუხი გაეცემა, დრო კარგავს ფუნქციას. გასაგებია, ხვდები რასაც ამბობთ. ხო, დროზე და სივრცეზე. ძალიან კარგად ლაპარაკობს მარმარდაშვილი მაგაზე. ის ამბობს რომ აზროვნება, აი ხომ მიდის დრო და აზროვნება მიდის აი ორდინატა ეს X-ზე მიდის, ეს Y-ზე მიდის. იმიტომ რომ აზროვნება დროში არ ხდება. აზროვნება ხდება მაშინ, როდესაც დროდან გადიხარ და აი ჩვეულებრივი დრო მიდის, მაგრამ ამ დროს შენ მოასწარი. ხიხტი? და თაჭე ეს გავარდნა და შემოვარდნა კი არ არის, არა, წამში ხდება, აი ამისი რაღაცა მეორე განზომილებაში გასვლა, იმიტომ რომ შენ ამბობ, რომ როგორაც ეს ყველაფერი მოიცე გავიგე. და რომ ეს გაგება რანაირად მოხდა, წახვედი ახლა რაღაცა გააკეთე, მიუმატე, გამოაკელი იანგარიშე და მოხვედი პასუხით? არა, პასუხი დაჟე ხელში გეკავა, მაგრამ ვერ გებულობდი. მაგრამ უცებ წამში მოხდა რაღაც. ანუ ამ დროს არაფერი დაკლები, ამ ეს X-ი მიდის ისევე როგორც მიდის. მესმის რასაც ამბობ. მიხდი ხო როგორ ესე იგი? და იმ Y-დან რო შეხედო, ხვდები რომ ეს X-ი ვაფშე ილუზია. ეს არის სპეციალურად ეს არის აუცილებელი ილუზია არის. აი რაღაც კაი ტერმინი. რისთვის არის აუცილებელი იყოთ ეს აუცილებელი? იმიტომ იმდე გითხარ რისთვის არის? ეს ეჭვის აღმოსაფხრელად გასა ეჭვის აღმოსაფხრელად არის კი. აი ტერმინს გეტყვი და უნდა გაიგო ახლა. ახლა ვიცი ახლა შენ ინდოეთიდან წამოსული გაცხარ, მოკლედ გაიგო. სამყარო უნდა გამრუდებულიყო, რომ შენ შეგეხედა შენი თავისთვის. და ეს გამრუდება არის ის დრო, რომელშიდაც შენ შეხვედი ამ გამრუდებას და ეს არის ის სივრცე, ყველაფერი გამრუდებული არის სივრცე დროც. ხო, ხო, კი, გავიგე, მასა და რო ამრუდებს დროს, ეგ თეორია ზუსტად მაგაში ჯდება. ერთი ფატალისტური კითხვა მაქვს, წეგან ცივილიზაციის დასასრულზე ვთქვით, ან რაღაცაზე, რომ ესე ცივილიზაციას არ გავყვებითო, თუ ესე წავიდა და ტექნოლოგია და ასე შემდეგ, მაგრამ ფატალისტურს რატო ვიძახი? რატომღაც ხო რა აი ამ განვითარების ამ ვექტორზეც უგონია, რომ ეს თუნდაც ეს დედამიწა, ეს ცივილიზაცია სულ უნდა იფუჩქნებოდეს, ვითარდებოდეს და ასე შემდეგ. ხო და ფატალისტური არის ის, რომ ხო ყველაფერი რაღაც აი ვიღაცას ქონდა ეგეთი მაგალითი, მე ყოველ ჭუპრი რომელიც იმაშია გარსი კოკონ რა არის გარსში, ის გარსი უნდა რაღაცა გაფუჭდეს თუ დააზიანოს და გამოვიდეს რომ გადავიდეს სხვა ეტაპზე და იქნება ესეც რაღაც ეს თუნდაც დედამიწა იმისთვის არის რომ რაღაც პერიოდი უნდა ვიყოთ თუნდაც გავაფუჭოთ და ავაფეთქო თუ რაღაც ნებისმიერი ეგეთი რაც რომ მოიფიქრო იმისთვის რომ აი მარსზე წავიდეთ. ანუ გადავიდეთ შემდეგ ეტაპზე და ჩვენ თუ ამას უესე უფრთხილდებით რომ აი მე ეს ხეული არ დავკარგოთ პირობითად, აი მე დედამიწა ესე არ შემოგვეფრთხნას თუ კლიმატური იმით არ დადნეს. იქნება კონტროდუქტიულია იმ რაღაც კოსმიური გენიისთვის და იქნება უნდა ავაფეთქოთ და ყველაფერი უნდა ვქნათ. ანუ კითხვა მაქვს, რომელზე პასუხი არ მაქვს, მაგრამ რაღაც ერთნაირად იქნება ერთიანად ჩაი პასუხი იქნება კიდე არა. კი იმ გაგებით რომ დედამიწა ერთხელაც იქნება და აღარ იქნება. და ყველა ის ვინც იდეურად ფილოსოფიურად ამბობს რომ მოდი დედამიწისგან გავაკეთოთ სამოთხე ფატალისტურად დაამთავრებს თავის ცხოვრებას, რატო? უბრალოდ ეს ფილოსოფია დაამთავრებს ფატალისტურად, რატო? იმიტომ რომ არის ამისი საპირწონე ფრაზა, რომელიც ამბობს რომ სამოთხე უკვე შექმნილია და თუ მაგარი ბიჭი ხარ, შედი. შენ არ შეიძლება დედამიწაზე აკეთო კოპია. ეს ერთი მომენტი არის რა, კაპიროშიკებს რო ასე ვთქვათ მოუცელოთ ფეხებში. ეგ ერთი მომენტი. მეორე. არ ვიწრო კონტექსში უკვე არის პასუხი არა. იმიტომ რომ აგერ გადაცემას უყურებდი, არ ვიცი National Geographic-ზე თუ რაღაცა History Channel-ზე იყო ეგეთი მომენტი, რომ აი ეს რო არის, რა ქვია, აღდგომის კუნძული, ხო, ოსტრაფ პასხე, თუ ვიცი? იქ იყო ეგეთი ხალხი, აი ასე მასე იფიქრა შენაირად, წავიდნენ, გაჩეხეს ღეთყეები, რაღაც რაღაცები და მე ისე დარჩნენ ისე, რომ ესე იგი ეკოლოგიური კატასტროფა მოუწყეს თავიანთ თავს და ტოტი მოიჭრეს. და ტოტი მოიჭრეს და გაწდა იქ ხალხი, ხო? თან ხა კუნძული არის. ამიტომ
ამ დედამიწას ერთის მხრივ შენ უნდა მოეხრა და უნდა მოუფრთხილდე და დედამიწას უნდა გესმოდეს. დედამიწას აქვს სერიოზული ფუნქცია, რომ შენის სიცოცხლეს გაძლევს და შენს მას როგორც ცოცხალ, ასე ვთქვათ, ორგანიზმს თუ არსებას უნდა მოეხრა და შენ უნდა იყოს ციკლში, მას პინგ-პონგი უნდა ეთამაშო, ანუ შენს უნდა მას ასე ვთქვათ აჭამო და ისიც გაჭმევს და ასეთი ეს ცოცხალი კი და ცოცხალი ურთიერთობა უნდა ქონდეს. და ეს არის სწორი დამოკიდებულება, ანუ დედამიწას ის კი არ უნდა უთხრა, რომ დედამიწა რაგესია მოუნება ახლა შენ ჩემგან. დედამიწას გეტყვი რა ესე მოუნება, თუ ხელი არ მახლო და ვიქნები როგორც ეს გადასარევად ვიქნები, ხო? მაგრამ დედამიწა იმასაც გეტყვი, რომ არა თუ დათესავ მოგცემ იმას რაღაცა მოსავალს. თუ მომივლი კიდე რაღაცას გავაკეთებ. მიხდი, ამიტომ შენ რეალურად დიალოგი გაქვს ამასთან და თანამშრომლობაში შემოყავს, შენ ღებულობ ხეირს და ისიც უნდა ახეირო. ცოცხა ხო? მე გაცვლა. ამ გადასახედიდან გამოდის, რომ შენ მას იყენებ, მაგრამ იყენებ ასე ვთქვათ ეკოლოგიურად და ერთჩვენიერ დღეს ისიც ადგება და რა ვიცი მე მზეცაფეთ ხდება ერთჩვენიერ დღეს და დედამიწაც აღარ იქნება, გალაქტიკებიც აღარ იქნებიან. ხო, ეგ უკვე დროში და სივრცეში წეგანასაც ვამოვდით, სადღაც მიდის და მოხდება, მაგას ვამბობ. თუმცა შეიძლება მანდარი ერთი პრობლემა არის კითხვა, რომ შენ როგორ წარმოგიდგენია კოსმოსი შენს წარმოდგენაში? ეს არის დიდი კოსმოსი, სადაც არის პატარა galaktika, რომელსაც არის კიდე პატარა მზე და იმის არის პაწუწკუნტელა დედამიწა, პაწუწკუნტელა საქართველოს, რომელსაც არის პაწუწკუნტელა საბურთალო და იმ საბურთალოში კიდე ხარ პაწუწკუნტელა შენ და ბოდიში და საბოლოო ჯამში მე რა? ხო. თუ შენ არ მოფეგეთ უკუღმა, რომ არის ერთი ცნობიერება, რომელიც არსით ვარ მე და მას ეჩვენება, რომ ის არის სამყაროში, სადაც არის დედამიწა, ისინი galaktikები, ვიღაც საბურთალო და ანდრო და ეს ყველაფერი არის მოჩვენება იმისთვის, რომ ამ ცნობიერებამ გაიგოს ვინ არის თვითონ. თუ მეორე ხაზს ასე ვთქვათ განავითარებ, მაშინ შენ იტყვი, რომ ეს ყველაფერი იმისთვის არის, რომ მე გავიგო ვინ ვარ და მე გავიგო თურმე საათ ყოფილა ძაღლისთავი დამარხული და სამყაროს უკვე უყურებ როგორც შანს, რომ რეალიზირდე და გაიგო. და შენ თუ გამომყენებლურად უყურებ ახლა ამას, მე ხვალდაზე აღარ ვიქნები და მოდი სანამ ვარ მანამდე ტანში შევიზიბავ ყველა სამყაროს, ყველა кайფებს, რომელიც არსებობს, მაშინ გამოდის, რომ შენ ხარ, ესე ვქვია, მოძალადე. ისევ ძალიან საინტერესოა, რომ თლიანობაში რასაც ვამბობთ, ისევ როგორც აიმაზე თავიდან რომ ვთქვით, რომ ფილმები, მუსიკა იქნება თუ რელიგია, ყველა ცდილობს რაღაც ერთი და იგივე თქვას, ოღონდ ყველა სხვადასხვანაირად ყვება ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ეხლა თქვენ რასაც ყვებით, აბსოლუტურად ვეთანხმები, აბსოლუტურად მომწონს. ნეტა ეგრე იყოს ეს ყოველ, ნეტა ეგრე იყოს რა, ნეტა მე რაც უფრო მეტ ადამიანი გაიზიარებს ამ ყველაფერს, ხო, მით უფრო უკეთესი იქნება. ჩემთვის ერთადერთი სხვაობა რაც არის, რეალურად არც არაფერს არ ცვლის. ის რომ არსებობს თუ არა ბოლო წერტილი, ანუ მოკლედ როჯერ პენროუზი ამბობს, რომ ეს დიდი აფეთქება არ არის პირველი დიდი აფეთქება, აქამდე იყო სხვა დიდი აფეთქება და ამ დიდი აფეთქების მერეც იქნება სხვა დიდი აფეთქება. დაახლოებით იგივენაირად უყურებ ამ ყველა კითხვაზე პასუხს. მე გეტყვით რა თქვენ თქვენ თავს პასუხი გავიმეორებ. ხო. რა მნიშვნელობა? არანაირი, მაგას ვამბობ, არანაირი მნიშვნელობა. და უარესაც გადადის ამაზე ხომ საუბარი. ეგ აფეთქება თქვენ ხართ. კი. აბსკება ზუსტად. ანუ მე თუ რამეს ვამბობ, მე არ ვამბობ, რომ მოდი ახლა ეს ციგნები ვიკითხოთ, ის ციგნები არ ვიკითხოთ, პოლიტიკურად ასე ვიფიქროთ, ისე არ ვიფიქროთ, მოდი ჭეშმარიტება აქ არ არის და იქ არ არის. არა, მე ვამბობ რაღაცას. ერთხელ გემრიელად მოიცალეთ თქვენი თავისთვის და გაიგეთ ვინ ხართ. იმის მერე უკვე ყველაფერი იქნება დალაგებული, თავის დალაგდება. ხო, იმიტომ რატო მომინდა ამის თქმა საერთოდ, რომ უცებ რაღაც მომენტში მე თვითონ გამიჩნდა ის შეგრძნება, რომ ეხლა ვიღაც ადამიანი ამას რო ნახავს, შეგრძნება იქნება, რომ სხვადასხვა რამეზე ვსაუბრობთ აქ და სინამდვილეში ერთი და იგივე რაღაცის თქმა გვინდა და ამ ერთი და იგივე რაღაცის თქმა რო გვინდა, იმიტომ რომ რა უცებ ბაბილონის გოდოლი გამოვიდა, ან განსხვავებული კუთხით უყურებთ რაღაცას. მე ყოველთვის იბადება ის, რომ ადამიანები არა არსანიჭებენ ნიშნულობას და იმას უსმენენ, არამედ ფორმას, როგორც ეს ყველაფერი გადმოიცა. და დაუბრუნდით ისევ იმ საწესოში, რომ ფორმა უნდა დავივიდეს. ყველა ბრძენი აღმოსავლეთში, დასავლეთში, აგერ ისევ შენსკენ გამოიხედები ინდოეთს ვახსენებ, პატანჯალის რაჯა იოგას პირველი სუტრა აიღე. პირველი სავარჯიშო რაში არის? ისწავლე განასხვავო ერთმანეთისაგან ფორმა და შინაარსი. ინდურად მაგას ქვია ისა რა ქვია? ჩიტა და ვრიტი. და ჩიტო გრიტოს ვეძახი, მაგას.
აი ჩიტო გრიტოს თუ განავს ხოვე ერთმანეთისაგან დაალაგდება სამყარო. კარგად შეიკრა დასაწყისი და დასასრული. კი, კი, ერთი კითხვა მაქვს ისა, საქმიანობა კი რაც გააკეთე ძალიან მნიშვნელოვანია რო ვარ თქვა არშემილი, აშკარა გიტას შენი თარგმანი რომელიც მე გავეცანი პროცესშიც რაღაცნაირად რომ ნახე ძალიან გაიყო და ეხა ბოლოში. კი. არა, ეგ რა ფერი არ არის იმასთან რაც შენ გააკეთე. ხო და რაღაცნაირად რო პროცესაც მოყვე როგორ სატო მიხვედი, ან ვინდოუსი თვით დაინტერესებული ხარ რაღაც კონკრეტულად კორონა. ოკეი. და მაინც მოდია მე ჩემს თავში გამოვიჭირე ესეთი მომენტი რომ მეზიზღებოდა თარგმნა. განსაკუთრებით ტექსტის თარგმნა. ლაპარაკი არ უნდა კიდე მიყვას, მაგრამ აი ტექსტი დაჯექი და დოკუმენტი წერე, ეს არის ის რაც არის არა მე. და მე ვთქვი ჩემ თავთან ვთქვი რომ მოდი იგი ხმენ რაგიც არ გწადდეს და ავდექი და დავიწყე თარგმნა. და მე მივხვდი რომ კორონა ამისთვის იყო იდეალური ასე ვთქვათ პლატფორმა. იმიტომ რომ სხვა დროს მე ამისთვის ვერ მოვიცლიდი ვერასოდეს და რაღაცა ეს რაღაცა ლოკდაუნების პერიოდში რაღაც დრო გავიყვანე. მე მქონდა ესეთი მომენტი რომ ეს წიგნი ვთარგმნე და რომ ვთარგმნეთ გავედი ბოლოში წავიკითხე და არ მომეწონა. მე ავდექი და ვთარგმნე მეორეჯერ. იმიტომ რომ მე ჩავთვალე რომ მოდი ახლა უფრო ზუსტად ვთარგმნი და უფრო მეტ დროს დაუთმობ და უფრო პროფესიულად და უფრო მთელი რუდუნებით, ანუ უფრო კეთილსინდისიერად მიუდგები ამ საქმეს და დაუზარელად ვთარგმნე მეორეჯერ და არ მომეწონა, იმიტომ რომ მივხვდი რომ ეს იყო ტექსტის ზედმიწევნით ახლოს ნათარგმნობა და ამაში არ იყო ის თავისუფლება, სადაც მე ვიქნებოდი მე. ანუ ჩემ ნათარგმნს არ გავდა ისა რა, რაღაცა ლექსიკონის თარგმანს გავდა და ამიტომ ვთარგმნე მესამეჯერ. და უკვე მესამეჯერ გავბედე რომ ეს ყოფილიყო რაღაცა, რასაც მე მივაწერდი რომ ანდროდ გებუძის ნათარგმნი. იმიტომ ამაში ეს მეობა ჩავდები. მე შემრცხვა, მე მივხვდი რომ რაღაცა მოიცა ხა რაღაცა მეობას თუ დებ, მაშინ ამას დასჭირდება რაღაცა ახსნები და ამიტომ მე ამ აშტავაკრას ერთი მაგდენი მივაწერე ჩემი ახსნები და გამოვიდა წიგნი, სადაც ნახევარი არის ჩემი ფილოსოფია და მე რატო ვფიქრობ და რას ვფიქრობ და როგორ ვფიქრობ და როგორ უყურებ ამ ყველაფერს და მე არი უკვე თარგმანი. ხო, ეგ ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩემთვის როცა ვკითხულობ, აი ზუსტად ძირითად წიგნებს თარგმანში ხო ეგარ მოყვება რა და მისი ინტერპრეტაცია ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე, იმიტომ რომ მითუმეტეს ესეთი ტიპის ტრაქტატები და ასე შემდეგ, სადაც აი რომელიც იმხელა ფილოსოფიური სიბრძნედებს და სიღრმე რა აი გაინტერესებს მისი point of view როგორ არის. ხო და თან ჩემთვის აი მთავარი ამბავი ხშირად ყვები ხოლმე რა, იასჩესას თუ ესაჩესო ეგ. ეგ ამბავი რაც მანდ არის, ანუ ეგეც რაღაც ვთქვათ, ეს არის მოკლედ ეხა ვინც არის ის და გაიგო პირველად, რეალობა და ილუზია, ეს ზღვარი და ეხა მაიაში ვარ, მატრიცაში ვარ თუ ასე შემდეგ ეკითხები ისედაც ეგზისტენციალურია და მანდ რაღაც კარგად არის ჩამოყალიბებული, თან როცა მოკლედ მოყვე და თან ცოტა გავშალოთ ეგ, იმიტომ რომ აი ეს ეხა რასაც განვიცი თუ ეს ილუზია, ეს ომის თუ რაღაცა ხდება კომპიუტერულ პროგრამაში, ანუ ეს ჩვენი ემოციები, რომელიც თან გულშფელია და უკრაინელებს ეს გულშემატკივრობა რუსეთის ვითომეს და ბოსიბოროტე, თუ ეს ყველაფერი რაღაც ასე ვთქვათ ქარიშხალია ჭიქაში და ის არის მეფის კითხვა რომ ეს არის რეალობა თუ ის, თუ მასე არ უნდა აღვიქვათ, აბა როგორ უნდა აღვიქვათ და ანუ სწორი რა არის და რა სწორი ეკითხები ეხა ძალიან ღია და რაღაცნაირად მანდაც რომ გავიაროთ. ა პირველ დავიწყე თარგმნიდან ახან ესე იგი ესე მოყვები. ა ტრადიცია ასეთი ტექსტების თარგმნის არის ესეთი რომ ფრაზა მიყვები ამ ფრაზებს ამ ტექსტებს ნუმერაციაც კი აქვს ხო ჩაულებრივად როგორც წმინდა წერილს და შენ შეგვიძლია მოიძიო სხვა მოაზროვნეებმა როგორ დააკომენტარეს იმიტომ რომ თარგმანი ერთი არის მაგრამ კომენტარება არის მეორე ხო და ესე იგი კომენტარები ეწერება თვითონ ფრაზებს მაგალითად არის რაღაცა მოკლე ფრაზა და იმას შეიძლება მოყვებოდეს საკმაოდ ძვირია ვიღაცა მოაზროვნე როგორ შიფრავს ამას იგივე ფაგავად გიტარო ახსენე, რა ვიცი, სახში მაქვს ერთი რაღაცა რამოდენიმე ადამიანის ფაგავად გიტარო, აურობინდოს კომენტარებით, სხვა შეს მაჰატმა განდის კომენტარებით ვიყიდე, ძალიან საინტერესო, არ მოველოდი რომ მაჰატმა განდის, პირდაპირ ესე და ეს კულტურა არის, ეს არის ტრადიცია არის. მე მივხვდი რომ ესე ფრაზა ვერ გაუყვებოდი და ამიტომ მე მივხვდი რომ ჩემს თავში იყო რაღაცა უკვე გამომცხვარი კოსმოგონია და ამ კოსმოგონიას ავდექი და პირდაპირ დავწერე როგორც იყო. და იქ რა თქმა უნდა მოუშველია ტექსტიდან რაღაცა ფრაგმენტები, მაგრამ ესე უფრო ბუნებრივი იყო ვიდრე ის რომ მე ტექსტი ამეღოდა ტექსტში შიგნით ჩემი აზრები ასე ვთქვათ გამეკეთებინა. ეს ერთი მომენტი. ეხლა რახან შენ ყვები იმას რა ქვია ხო? ნაიესაჩნაბოსაჩ ესე იგი ის ისტორიას. ა ეს ისტორია იმდენად ბევრჯერ მაქვს მოყოლილი რომ მე მგონი ვიღაცას მოვაბეზრე თავი, მაგრამ არა მარტო მე ვფიქრობ ასე ითვლება რომ თუ ეს ისტორია გაიგე ყველაფერი გაიგე. ეხლა ეს ისტორია რა არის? ისტორია არის ეგეთი რომ იყო მეფე ჯანაკა რომელსაც
მოუვიდა ესეთი რაღაცა, რომ მას დაესხა მტერი, მოვიდა მტერი, მან ბრძოლა წააგო, შემოვიდა კარები იღება და მოდის ეს ვიღაცა ხედავ თავaris ვიღაცა მეორე მხრიდან და ისე ეუბნება ჯანაკრაჯა, რაც შენი იყო ის ჩემია. უბრალოდ რაჯა ხარ და პატივს ხცემ, წადი უკან აღარ მოიხედო ტანზე რაც გაცვია გეცვას. მაგას არ წაგართმევ, იმიტომ რომ რაჯა ხარ. დანარჩენი ცოლიანა, ბავშვებიანა, სახელმწიფოიანა, ყველაფერიანა, დანარჩენი ყველაფერი ჩემია, იმიტომ რომ წააგებრძოლა. ჯანაკრაჯა მიიღედა, მოიღედა, რა ეკნა და ერთ ეუბნება რომ იქნება საჭმელი გამატანო, იმანოთ ხარ რომ საჭმელს როგორ გაგატანო, მაშინვე ესო დამბრიდავს ეს ახალი ვინც მოვიდაო და მოდიო მაშინა რომ გახვალო გალავანს გარეთო, იქო სოფლებს შორისო ჩვენო, ისე იგიო, საჭმელი რომ მოგრჩებაო, მათხოვრებს ვაძლევთო და მათხოვრებს თუ რაღაცა შემორჩათო, აი ისჭამეო. ხო, ესე იგიო, ბოლომდე დაცემ. ორჯერ გამოხდილი ის რომ ჯანაკა მართლაც მიდის, მართლაც გება რიქში, ის ვიღაცა ტიპი ბრინჯს არიგებს და ესე იგი ბოლოში რაღაცა რომ მისცემს უკვე და ერთი კოუზიც როა აღარ არის ბრინჯი, აჰა მთელი ჯამი წაიღო, იქითი დამოიღო ისევ რა. და ეს ჯანაკა რომ მოიყუდებს ამ რაღაცა ჯამს, მოდის ჩიტი ჩიტი გააგდებინებს ამ იმას, რა ქვია, ჯამს, ჯამი ვარდება ტალახში და ისიც არ აქვს ჯანაკა. ნოლზე დადის ჯანაკრაჯა, ხო? და უცებ ჯანაკა, ესე იგი დაემხობა მიწაზე ამ ნერვიულობით, ამ დეპრესიაში გული აჩქარებული და რომ გაახელს თვალს და რომ წამოდგება, უცებ მიხვდება რომ ლოგინში არის. და ეს ყველაფერი იყოს ისმარი, მაგრამ გული უცებს და ამ ნერვიულობას გრძნობს. და ჯანაკრაჯას წარმოცდება ფრაზა ვოსაჩეიას, ნიშნავს ეს არის რეალობა თუ ის არის რეალობა. და გაიგუძებს სოლეტოს რა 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 სისულელეთ აპარაკო, აღა ბავშვები, ეკიმი რაღაცა და ჯანაკრაჯა მარტო გაოგნებული 3 დღე იძახის ვოსაჩეი ესაჩი. 3 დღის მერე მოდის აშტავაკრეუნება რა, ისე იგი შენ რაც გჭირსო მე ვიციო გამავლი. და აქ არის ძალიან მაგარი დიალოგი, აი ულამაზეს, აი როგორ შეიძლება ხარო ეს ფაბულა, ისე იგი რეალობისა და ილუზიის, ესე იგი აი ეს დაპირისპირება ესე ლამაზას გადაწყვეტო მე არ მესმის, რომ აი ყბა დაღებული მაგ და ვამბობ რომ ესეთი ლამაზი ბევრი არაფერი წამიკითხე. პირველი კითხვა ჯანაკრაჯა, იქ რო იყავი, იქიდან ჩანდა თუ არა ეს სამყარო? რო აქ გეძინა? არა. აქ რო ხარ ეხლა ის მტერი, ის ჯიტი, ის ბრენჯი, ის რაღაცები არის თუ არა? აქედან ის სამყარო ჩანს? არა. აბა ჯანაკრაჯა, რაგინდა ნაიესაჩ ნავოსაჩ? არც ესა რეალობა, არც ესა რეალობა. იმიტომ რომ აქედან ეს არ ჩანს, აქედან ეს არ ჩანს. სუგაშტერ და ჯანაკრაჯა იძახის, მოიცე. მაში რა გამოდისო, რომ ვაფშე არ არსებობსო რეალობაო? ესე იგი მეც ილუზია ვარო? ვაფშე სამყარო არ, ვაფშე არაფერი არ არის. თავიდან ფეხებამდე ყველაფერი ილუზია არის. რაზეც აშტავაკრაპას ხობს. აქ რომ მე მიყურებო, ეხა მეო რეალობა ვარო? კიო. იქ რო იყავი და მტერი რო იყო, ისო რეალობა იყო? ი რას ლაპარაკობ რო გული აჩარებული მქონდაო? ანუ იმას აღვიქოვდი როგორც რეალობას. მაშინ ჯანაკრაჯა რა გინდაო? ნაიესაჩ ნავოსაჩ თუმხისაჩ, ნიშნავს რომ არც ესაა რეალობა, არც ისეა რეალობა. შენ ერთადერთი რომელიც ამ ყველაფერს ხვდები, მარტო შენ ახარ რეალობა. ეს იმას ნიშნავს რომ ცნობიერება რითაც გავიგე, გამგები ცნობიერება რეალობა. რა გავიგე, ის უკვე აღარ არის რეალობა. მე რო ეხლა აქ ვზივარ და მიკროფონი რო არის წინ, მიკროფონი რეალობა არ არის. ჩემი ხელი რეალობა არ არის. ჩემი აზრი იმაზე რო ეხლა მიკროფონი წინ მაქვს რეალობა არ არის. მაგრამ მე რო ვხვდები ამას, აი ეგ რეალობა არის. ძალიან კაია. უკვე დასად ვერ იყავი მოკლედ, მე მგონი ტაში ისმის. კი ბატონო. ეს პირდაპირ პარალელთან არის იმასთან, რომ რასთან აიგივებ შენ თავს? ქართველობასთან, ის რომ მამაკაცი ხარ, ამ ასაკთან, საბურთალოებასთან, აზრებთან, ფასეულობასთან, რელიგიასთან, დნმ-თან, რასთან არაფერი ეგ რაც ჩამოთვალე, შენ არ ხარ. შენ ხარ ის, რომელიც ამ ყველაფერს უყურებს, ამის მოწმე ხარ შენ. ანუ აი თუ მიხვდები სად არის ის წერტილი, რომელიც ხარ, მერე მიხვდები, რომ ეს ყველაფერი მოგეცა იმისთვის, რომ მიმხვდარიყავი ვინ ხარ, თორე რეალურად ეს არ ხარ. მარა ამის გარეშე ვერ მიხვდები ვინ ხარ. ამიტომ ეგ ინსტრუმენტი არის. სტრუქტურას და ამ ფაბულას თუ გაიგებ, მე მიხვდები ღმერთსა და სამყარო რომ გაეგო ვინ არის.
მშვენიერი. მე მგონი ამ საოცარ ნოტაზე დავასრულოთ. რეალობაში ვარ თუ მაიაში ვარ თუ მოდი სამანელებმა თვითონ გადაწყვიტონ და ჩვენ ამ მაიაშის და ამ რეალობაშიც მერაც აღვქვი. ძალიან კარგი გასაუბრებო გამოგვივიდა კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ანდრო. მადლობა თქვენ. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან საინტერესო იყო. შემოსთან კომპლიმენტებს რომ კარგ გადაცემებს აკეთებთ და ძალიან დიდი მადლობა შევეცდებით ჩვენის მხრით რომ არ დავიზაროთ და არ დავაკლოთ ჩვენი მცდელობა თუმცა ხო რა არ ვიცი ჩვენზე ეგოისტურად ჩვენ ეგოებზე ნაკლები რაღაც გასხოლმე მაინც ეგრო ფიქრობ. მოკლედ დიდი მადლობა. მადლობა. გაიხარეთ. მადლობა. შემდეგ პოდკასტამდე კარგად იყავით.